მშვიდობისა საქმიანი ეთერს ვიწყებთ 21 მარტს დღეს დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღეა და ბიზნეს მედია საქართველოს ტრადიციულად უერთდება მსოფლიო ფერხულს. სტატისტიკური მონაცემებით მთელ მსოფლიოში 600-დან 800-მდე ახალშობილიდან ერთი დაუნის სინდრომით იბადება. ამ სინდრომის საერთაშორისო დღე ამ დაავადების მქონე ბავშვებს ეხებათ, რომელიც შეიძლება ნებისმიერ ადამიანს ჰყავდეს, ის არც მემკვიდრეობითია და არც გადამდები. სინდრომი გოგონებსა და ბიჭებში ერთნაირი სიხშირით ვლინდება. 21 მარტს დაუნის სინდრომის მქონე პირთა საერთაშორისო დღე 2006 წელს პირველად აღინიშნა. დღეს კი მთელი საქართველოს მასშტაბით ამ დღესთან დაკავშირებით ერთდროულად რამდენიმე ღონისძიება გაიმართება. სხვა მხრივადაც ბევრი საინტერესო სიახლე გვაქვს დედაქალაქში. გუშინ ქალაქის მთავრობის ხდომა გაიმართა და ტრადიციულად უხვამბიანი იყო შეხვედრა მერიაში, სადაც ტაქსების რეგულირებასთან დაკავშირებით გადაავადების მოთხოვნაზე ცალსახა პასუხი მოვისმინეთ. მთავრობა ამ წინადადების განხილვას არ აპირებს. რეგულაციები წინასწარ გაწერილი გრაფიკით ეტაპობრივად ამოქმედდება. დედაქალაქს უახლოეს მომავალში 3D რუკა ექნება. კახაკალაძის ინფორმაციით პროექტის განხორციელებისათვის მერის გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია მუშაობას 1 მარტიდან უკვე შეუდგა. კახაკალაძის განცხადებით უკვე არსებულმა შეზღუდვებმა მიკროავტობუსებისათვის მხოლოდ კონკრეტულ ადგილებზე გაჩერების უფლებასთან დაკავშირებით გაამართლა და მსგავსი რეგულირება თბილისში დამატებით კიდევ 12 ცენტრალურ ქუჩაზე ამოქმედდება. ბელარუსში ქართული პროდუქტის მაღაზიის გახსნა, საქართველოში კი ტრაქტორების ამწყობი ერთობლივი საწარმოს ამოქმედებაა დაგეგმილი. ეს ინფორმაცია მედიისთვის მამუკა ბახტაძის და ბელარუსის ვიცე-პრემიერის შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი. გუშინვე პრემიერმა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრთან ერთად ბელარუსული პროდუქციის გამოფენა გახსნა, რომელზეც ათეულობით ბელარუსული კომპანია იყო წარმოდგენილი. გეფერინი ამასობაში ჩინეთში, ავსტრალიასა და სინგაპურში ექსკლუზიურ გაყიდვებზე მოლაპარაკებებს იწყებს. საბანკო სექტორისათვის თებერვალი იანვარზე ზარალიანი აღმოჩნდა. თვის წმინდა მოგება 55 მილიონ ლარს მცირედით აჭარბებს. 1 მარტისათვის 15 ბანკიდან მოგებაზე მხოლოდ 11-ია გასული. ინდოელი ბიზნესმენები კი ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის და სეზის პროექტით დაინტერესდნენ. ეროვნული ბიბლიოთეკის ვახტანგ მეექვსის სახელობის კორპუსში გუგლის დეველოპერთა ჯგუფი თბილისის ფილიალის დამფუძნებლის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის ლექტორის ინუცა ნაინტაშვილის საჯარო ლექციას ქალები ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში დღეს შესთავაზებს დაინტერესებულ ადამიანებს. დილა მშვიდობისა, ნოვრუზის დღეს გილოცავთ ყველას, ვინც ზეიმობთ, ყველა ახალ დღეს წარმატებებს და საქმიან ბარაქიან დღეებს გისურვებთ. ასეთი დღესასწაულის სადღესასწაულო განწყობით გუშინ დილიდან ბუკა პეტრიაშვილის მიმოხილვა ყაზახურ ამბებზე ახალი დასრულებული იყო, რომ არც ისე შორებელ ქვეყანაში გენიალური იდეა გაჟღერდა. კასიმ ჟომარტ ტოკაევმა, რომელიც ყაზახეთის პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებას სწორედ გუშინ შეუდგა, გუშინვე მოახერხა და მსოფლიოს გასაოცებლად თანამემამულეების წინაშე გამზადებული ინიციატივით წარსდგა. რაში მდგომარეობს ინიციატივა და აგერ ისიც. ქვეყნის დედაქალაქ ასტანას სახელი უნდა გადაერქვას და ნაზარბაევის სააპატივსაცემლოდ ნურ-სულთანი დაერქვას. ციტირებ ტოკაევს, საჭიროდ მიმაჩნია უკდაუყოთ ჩვენი პირველი პრეზიდენტის სახელი. ჩვენი დედაქალაქი მის სახელს უნდა ატარებდეს და ნურ-სულთანი უნდა ერქვას. მოკლედ ინიციატივას არგუმენტით შესაბამისი მოაყოლეს და ვიდრე ამ ეთერისათვის ვემზადებოდით, შედეგიც დაგვაწიეს. ყაზახეთის პრეზიდენტმა პარლამენტმა ორი მოსმენით პრეზიდენტის ინიციატივას მხარი დაუჭირა და დედაქალაქ ასტანას ნურ-სულთანი დაერქვა. შესაბამისად გადაწყვეტილება გაერთიანებულ სხდომაზეა მიღებული და ძალაშიც შესული. მსჯელობა სამ საკითხზე ერთი დღეც კი არ დასჭირვებია. ამასთან ტოკაევი საჭიროდ მიიჩნევს, რომ ნურ-სულთან ნაზარბაევის სახელი მიენიჭოს ყაზახეთის რეგიონული ცენტრების ყველა მთავარ ქუჩას. ყაზახეთის პრეზიდენტის მოვალეობების შემსრულებელი აცხადებს, რომ ნაზარბაევი დარჩება ქვეყნის ერთადერთ მუდმივ ხელმძღვანელად, მის აზრს კი პრიორიტეტული მნიშვნელობა სტრატეგიული გადაწყვეტილებების მიღებისას მიენიჭება. ტოკაევი ასევე ნურ-სულთან ნაზარბაევის ძეგლის დადგმის ინიციატივითაც გამოვიდა. მოკლედ
მიეცინიჩსა გზაფართო აქ უკვე ახტა. მომავალში ნურ-სულთანში გამართული შეხვედრა ან ნურ-სულთანში ნურ-სულთან ნაზარბაევის ქუჩაზე დაგეგმილი კონფერენცია რომ ვახსენო, არ იფიქროთ რომ ვინმე პიროვნება თალიბანზე საუბრობდე, ეს უკვე რეალობაა და შესაძლოა თქვენც უახლოეს მომავალში ამ თემაზე დაგჭირდეთ რამე კომენტარზე გაკეთება, მაგრამ უკვე შესრულდა თბილისი ნურ-სულთანის რეისი წუხელთ. ამ გახსენებაზე სხვათა შორის ცნობილი ფრაზის ავტორი შინაგან საქმეთა სამინისტროში მართალი აღარ არის, მაგრამ არანაკლებ ცნობილი კითხვის წერილი კიდე თუ სიხარულის ავტორს ვინმე პასუხად კრიმინალი თუ მიაწახა, ესეც საინტერესო გასარკვევი იქნება. ფაქტია, თემა აქტუალური ბევრი მიზეზით გახდა. 8000 მოსავალი ვერ გაქურდეს, ირაკლი აბაშიძის ქუჩა 60-ში მდებარე ღვინის მაღაზია გატეხეს, კომპანიის დამფუძნებელი ირაკლი ჩხაიძე ამბობს, რომ მძაცველებს მაღაზიიდან თანხა და პროდუქცია წაღებული არ აქვთ. დამფუძნებელი კანონდარღვევების ასაკის ზღვარს ვერ ასახელებს, თუმცა მან თქვა, რომ მაღაზიის ვიტრინა ქვევით არის ჩამწრეული. შინაგან საქმეთა სამინისტროში გუშინვე გვითხრეს, რომ საგამოძიებო მოკვლევა დაწყებულია და დეტალები დგინდება. საქმეზე გამოძიება კი სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით არის დაწყებული. ამ შემთხვევაში საქმე მცდელობად კვალიფიცირდება ალბათ, სამაგიეროდ გუშინვე 177 მუხლით გამოსაძიებელ საქმეებს კიდევ ერთი დაემატა. ამჯერად რუსთაველის გამზირზე ნომერ 24-ში მდებარე სვაროვსკის მაღაზიის გაქურდვა მოხდა. კომპანიის მენეჯერმა ისიც BMG-სთან საუბარში თქვა, რომ დამნაშავე 13-დან 15 წლამდე მოზარდი უნდა იყოს, რომელმაც მაღაზიის ვიტრინა ფეხით ჩაამტვრია. მაია გოგიაშვილის განმარტებით რუსთაველის ფილიალიდან დამნაშავემ მხოლოდ ფულის შემნახველი ყუთი გაიტანა, თუმცა მასში თანხა განთავსებული არ ყოფილა. გახარიას უწყებაში ამ შემთხვევაზეც ამბობენ, რომ მოკვლევა გამოძიების რეჟიმში არიან. ასე გამოსაძიებელი ბოლო სტატისტიკით, რომელიც იანვრის მონაცემებს ასახავს, დაახლოებით 87%-ია ჩადენილი დანაშაულებისა. მხოლოდ იანვარში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქურდობის, ანუ 177 მუხლის დარღვევის 1934 შემთხვევა დააფიქსირა, ზოგადად დანაშაული საკუთრების წინააღმდეგ, რომელიც 177-199 მუხლით კვალიფიცირდება, 2019 წლის იანვარში სულ იყო 2452. ზუსტად 1 წლის წინ კი 1780 აღრიცხავდა სტატისტიკა. ეს იმას ნიშნავს, რომ ზრდა თითქმის 38%-იანია, კონკრეტულად ამ მუხლთან დაკავშირებით. საერთო სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, ყველაზე მეტი და ყველაზე მაღალი ზრდა 2018-19 წლების იანვრის თვეების შედარებისას არის ქთამის აღებაზე 400%-იანი და სამხელეო დანაშაულებების რაოდენობაზე 700%-იანი ზრდით. ისე საინტერესო იყო ამ სტატისტიკასთან დაკავშირებით ცოტა ადრე გიორგი გახარიას მიერ გაკეთებული განმარტება, როცა მას ოპონენტებმა გაზრდილ კრიმინალზე მიუთითეს, მან თქვა, რომ სტატისტიკური მონაცემები ახლა შეივსო უბრალოდ და უფრო სრულყოფილად არის წარმოდგენილი და განსაკუთრებულ ზრდასთან საქმე არ გვაქვს. ამ თემაზე ვერც შედავები მინისტრი ამბობს, რომ ადრე მონაცემები, რასაც თქვენ ნახულობთ, სრულყოფილი არ იყო, თუმცა ორივე მხრივ პასუხი საინტერესო უნდა იყოს. ან ადრე იყო სტატისტიკა გაყალბებული, ან ახლა კრიმინალის ზრდის პრობლემა. ისიც ფაქტია, რომ ბოლო დროს ხშირად არასრულწლოვანების მხრიდან გამოვლენილი კრიმინალია პრობლემა და კიდევ უფრო დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში სახელმწიფოს უსუსურობა, როცა არანაირი სარეაბილიტაციო პროგრამა და შესაბამისი კანონმდებლობა ქვეყანაში უბრალოდ არ არსებობს. სამაგიეროდ ამასობაში პარლამენტში გაცხარებული მუშაობა ადამიანის რელიგიის და თავისუფლების კონსტიტუციით გარანტირებული თანაბარუფლებიანობის შესაზღვრად. ირაკლი სესიაშვილი აქტიურად მუშაობს კანონპროექტზე, რომლის მიხედვითაც სამხედრო ვალდებულების და სამხედრო სამსახურის შესახებ კანონში ცვლილებების კანონპროექტის თანახმად მღვდელმსახურება აღარ იქნება სამხედრო სავალდებულო სამსახურის გადავადების საფუძველი. აქ დათქმაც საინტერესოა. ეს შეზღუდვა შეეხება ყველას გარდა მართლმადიდებელი ეკლესიისა. მართველი უმრავლესობის დეპუტატი შიშობს, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახურისგან თავის არიდების მსურველთა რაოდენობა ისე შეიძლება გაიზარდოს, რომ პრობლემები შეიქმნას. რა იგულისხმება ამ პრობლემებში? მაშინ იაფი მუშახელი იგულისხმება. დეპუტატმა სტატისტიკური მონაცემებიც მოიშველია და თქვა, რომ სასულიერო პირებიდან სამხედრო სავალდებულო სამსახურის გადავადებით სარგებლობს 5 მუსლიმი, 50 მართლმადიდებელი, იეჰოვას 165 მოწმე და ბიბლიური თავისუფლების 6908 მიმდევარი. საქმე გვაქვს არაკეთილსინდისიერ, მე ვიტყოდი მიზან მიმართულ მავნებლობასთან, მესმის რომ 21 საუკუნეში ახალგაზრდას არ მოსწონს სამხედრო სავალდებულო სამსახური, მაგრამ ეს არის მოცემულობა, რომ ჩვენ ქვეყანას ეს ჭირდება, ამბობს სესიაშვილი და განმარტავს, რომ გაწვევის სისტემა მართალია არ უნდათ, მაგრამ ეს სისტემა საჭიროა. რატომ გვჭირდება? ეს ყველას კარგად ესმის, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ
ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ისე სიმართლე უნდა ვთქვათ, რომ ყველას ალბათ არ ესმის და კიდევ უფრო გაუგებარია კონსტიტუციით გარანტირებულ უფლებასთან სრულიად შეუსაბამო კანონი პარლამენტში ასე აქტიურად საერთოდ რანაირად და როგორ განიხილება. არა და საქმე პარლამენტსაც და მთავრობასაც წესით ბევრი უნდა ქონდეს. სახელმწიფო საწარმოების ვალი 4,5 მილიარდ ლარამდეა გაზრდილი. საქართველოში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოები ერთ-ერთ ფისკალურ რისკად კვლავ სახელდება. საწარმოების უმეტესობა უმოქმედო და ხშირ შემთხვევაში წამგებიანიც არის. მსგავს საწარმოთა ბრუნვის 31,4% ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის სექტორებზე, 40,6% ელექტროენერგიის, აირისა და წყლის წარმოების განაწილებაზე, ხოლო 18% ვაჭრობის ოპერაციებზე მოდის. რაც შეეხება სახელმწიფო საწარმოების ვალს, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ფინანსთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული სახელმწიფო ვალის შესახებ მონაცემები არ მოიცავს სახელმწიფო საწარმოების საკრედიტო ვალდებულებებს, ხოლო საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის მიხედვით სახელმწიფო სექტორის ვალის ნაწილს შეადგენს სახელმწიფო არასაფინანსო კორპორაციების საკრედიტო ვალდებულებებიც. სახელმწიფო არასაფინანსო კორპორაციები წარმოადგენენ რეზიდენტ ორგანიზაციებს, რომელთა კონტროლსაც სამთავრობო უწყებები ახორციელებენ. ბიუჯეტის მონიტორის მონაცემებით მსგავსი საწარმოების ვალმა მივედით რიცხვებამდეც 2019 წლის პროგნოზით 4 მილიარდ 480 მილიონი ლარი უნდა შეადგინოს. ბოლო 5 წლის განმავლობაში საწარმოების ვალის განაწილებას რომ შევხედავთ და თქვენც კარგად ხედავთ ახლა გრაფიკზე, ვალის მოცულობა მზარდია. 2015 წელს იყო 3 მილიარდ 790 მილიონი ლარი, მთლიანი ვალის 22,4% შეადგენდა ის, 2016-ში 4 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა და 2017-ში 4,5 მილიარდი ლარი. 2018 წელს იყო 4 მილიარდ 470 მილიონი ლარის მოცულობის და 2019-ში, როგორც გითხარით, წინასწარი პროგნოზით 4 მილიარდ 480 მილიონ ლარს მიაღწევს. კიდევ ცოტა სტატისტიკა გვაქვს, ვიდრე ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთდება. 2019 წლის თებერვალში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით მინიმალურად 5,1%-ით არის გაზრდილი და წინა წლის შესაბამის თვეს თუ შევადარებთ 3,3%-ით ზრდა შეგვიძლია დავთვალოთ. წინა თვესთან შედარებით ფასები 1,7%-ით სამთო მოპოვებითი მრეწველობის და კარიერების დამუშავების პროდუქციის ჯგუფზე აისახა და შესაბამის მეწრულმა ინდექსის პროცენტული ცვლილების საერთო მაჩვენებელში 11,1% პუნქტი შეადგინა. ჯგუფში ფასების ზრდა დაფიქსირდა ძირითადად ლითონის მადნებზე და სამთო მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების სხვა პროდუქტებზე, სადაც წილი იყო 1,9%. დამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციაზე ფასები შემცირებულია 1,1%-ით, მთლიანი ინდექსის ცვალებადობაზე კი მან 6,1% პუნქტი ჰპოვა. 12-თვიან პერიოდში ინდექსის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა ფასების ცვლილება იქონია ისეთ პროდუქტებზე, როგორიც არის მაგალითად გაზრდილია 4% დაუმუშავებელ მრეწველობაზე, ეს მთლიანი ინდექსის ზრდაზე 3,18% პუნქტით აისახა, ასევე ფასების ზრდა არის კვების პროდუქტებზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე 4,5%-ით და ასევე ძირითად ლითონებსა და ლითონის მზანაწარმოებზე 5,1%-ით. ელექტროენერგია, აირი, ორთქლი და ცხელი წყალი, აქ ფასების ზრდის 1,1%-იანი ზრდა დაფიქსირდა და მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე 14,1% პუნქტით იქონია გავლენა. დაპირებული ანუკა ჯოხაძე უნდა შემოგვიერთდეს ახლა საქმიანი დილის ეთერში და ცოტა სტატისტიკა შევეშვებით, მაგრამ აქაც საინტერესო რეიტინგი გვაქვს თქვენთვის. გამოცემა Time Higher Education-მა მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტების მე-16 ყოველწლიური რეიტინგი გამოაქვეყნა, რომელმაც საერთო ჯამში 86 ქვეყნის 1250 უნივერსიტეტი გააერთიანა. უნივერსიტეტები 13 ინდიკატორის მიხედვით არის შეფასებული, მთავარი აქცენტი კი ძირითადად 5 მახასიათებელზე გაკეთდა. ისეთებზე, როგორიც არის სწავლება, კვლევა, კვლევის გავლენა, ინდუსტრიული სარგებლიანება და საერთაშორისო მსოფლმხედველობა. რომელი უნივერსიტეტები აღმოჩნდნენ, რომელ პოზიციაზე, ამას უკვე ანუკა თავად გვეტყვის, ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ანა. სანამ უშუალოდ რეიტინგის ლიდერებზე გადავალ, მანამდე მინდა აღვნიშნო, რომ Time Higher Education-ის წლევანდელ რეიტინგში საქართველოს სახელდება. კერძოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც 1001+ ჯგუფში მოხვდა. გასულ წელს რეიტინგში საქართველოს ვერც ერთი უნივერსიტეტი ვერ მოხვდა, თუმცა 2016-17
წლებში Times-ის მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგში, რომელმაც საერთო ჯამში 980 საუკეთესო უნივერსიტეტი შეაფასა, TSU 801 პლუს ჯგუფში იყო. თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ კვლევაში ამ შემთხვევაში შედარებით ნაკლები რაოდენობის ქვეყნები იღებდნენ მონაწილეობას. ანუ Times Higher Education-მა რა კრიტერიუმებით შეაფასა ჯამში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და რომელ ნაწილში ჰქონდა ყველაზე მაღალი ან დაბალი ქულები? ანა TSU 2.19 ქულით შეფასდა, შედარებისთვის პირველ ადგილზე ყოფი უნივერსიტეტის ქულა ამ შემთხვევაში 67 ტოლი იყო. წლევანდელი სტატისტიკის მიხედვით TSU-ში გოგონებისა და ბიჭების თანაფარდობა 62-38-ზეა, საერთაშორისო სტუდენტების რაოდენობა კი 2% შეადგენს. ყველაზე მაღალი ქულა უნივერსიტეტმა საერთაშორისო მსოფლმხედველობის ნაწილში მიიღო, რაც შეეხება რეიტინგის ლიდერებს. საუკეთესო უნივერსიტეტების რაოდენობით ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი ლიდერობენ. წლევანდელ რეიტინგში უნივერსიტეტის პირველი სამეული წინა წელთან შედარებით უცვლელია და პირველ ადგილებს ინაწილებენ ოქსფორდის, კემბრიჯისა და სტენფორდის უნივერსიტეტები. ოქსფორდის უნივერსიტეტში, რომელიც საერთო რეიტინგში პირველ ადგილს იკავებს, საერთაშორისო სტუდენტების რაოდენობა 40%-ია, კემბრიჯში ეს რიცხვი 37-ია, ხოლო სტენფორდში 23%. და ამასობაში თუ გვაქვს ინფორმაცია ამ უნივერსიტეტებში რამდენია სწავლის საფასური? ანა, ოქსფორდის უნივერსიტეტში, რომელიც რეიტინგის ლიდერია, სწავლის გადასახადი დაახლოებით 21,000 ამერიკული დოლარია. თავად უნივერსიტეტის ყოველწლიური გადასახადი დაახლოებით 10,000 ამერიკული დოლარი. ხოლო რაც შეეხება სტენფორდსა და კემბრიჯს, სტენფორდში სტუდენტთა ჩარიცხვის მაჩვენებელი დაახლოებით 7,000-ია, თუმცა მათგან მხოლოდ 5% იწყებს სტენფორდში სწავლას. კემბრიჯის უნივერსიტეტის სწავლების ღირებულება კი შეადგენს $12,320 ბრიტანეთის და ევროკავშირის ქვეყნის მოქალაქეებისთვის. დანარჩენებისთვის კი ეს რიცხვი დაახლოებით 26,000 ამერიკული დოლარია. მაგრამ ამასთან ერთად გასათვალისწინებელია ყოველწლიური შენატანიც დაახლოებით 8,630 ამერიკული დოლარი. მეოთხე ადგილს რეიტინგის მიხედვით მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი იკავებს, რომელიც მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული უმაღლესი სასწავლებელია. ნოვატორია რობოტექნიკაში, ასევე ხელოვნური ინტელექტის კვლევაში, ფიზიკაში, ინჟინერიაში, ქიმიასა და მათემატიკაში. სწავლების ღირებულება კი აქ 59,892 ამერიკული დოლარია. ხუთეულს კალიფორნიის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ასრულებს, სადაც ჩასარცხ სტუდენტთა რაოდენობა სხვა უნივერსიტეტებთან შედარებით საკმაოდ დაბალია და ის 969-ია, საიდანაც უნივერსიტეტი მხოლოდ 8%-ს ღებულობს. ამ უნივერსიტეტში ჩარიცხული სტუდენტების წლიური გასავალი დაახლოებით 72,000 ამერიკული დოლარია. საუკეთესო უნივერსიტეტების ათეულში ასევე ისეთი უნივერსიტეტები სახელდებიან, როგორებიცაა ჰარვარდის, პრინსტონის, იელის, ლონდონისა და ჩიკაგოს კოლეჯი. ესეც განათლება, მადლობა ალმუკაშენ, ახლა ბიზნეს სიახლეების დრო და პირველი კოლეჯით სულ რამდენიმე წამში ვართ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. იუსტიციის მინისტრის ინფორმაციით აღსრულებისა და გადახდის უნარობის მიმართულებით მასშტაბური რეფორმები დაიწყება. კახა კალაძე საზოგადოებას სამშენებლო ობიექტების ექსპლუატაციაში მიღებასთან დაკავშირებით ახალ კონცეფციას უახლოეს მომავალში გააცნობს. ჯოხატაურის მუნიციპალიტეტში დაბა ბახმაროში მცირე სკვერის და დასასვენებელი პარკის მოწყობაა დაგეგმილი. თანდათან ზაფხულის ტურისტული სეზონისათვის მზადება კიდევ უფრო აქტიურ რეჟიმში შედის მთელი საქართველოს მასშტაბით. ამასობაში იუსტიციის მინისტრმა გუშინ თქვა, რომ უახლოეს პერიოდში პარლამენტში გადახდის უნარობის და აღსრულების ახალი კოდექსის პროექტის წარდგენა მოხდება. წულუკიანის შეფასებით, ეს იქნება ძირეული და მასშტაბური რეფორმა, რომელიც ბევრ სიახლეს შესთავაზებს საზოგადოებას და განსაკუთრებით ბიზნეს საქმიანობით დაკავებულ ადამიანებს. მინისტრის თქმით, რეფორმის საკანონმდებლო პროექტს პარლამენტში უახლოეს დღეებში წარადგენენ. წულუკიანის ინფორმაციით, სწორედ რამდენიმე დღეში დეპუტატებს ასევე წარადგინებათ აღსრულების სრულად ახალი კოდექსი. პარლამენტში ანგარიშეს წულუკიანმა Doing Business-ის რეიტინგში გადახდის უნარობისა და კონტრაქტების აღსრულების კუთხით საქართველოს სწრაფ წინსვლაზეც გაამახვილა ყურადღება და მან თქვა, რომ Doing Business-ის რეიტინგში კონტრაქტების აღსრულების ნაწილში საქართველოს დაწინაურება სწორედ აღსრულების ეროვნული ბიუროს დამსახურებაა. ამასობაში გუშინვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელს შეხვდა, რომელზეც ირაკლი კოვზანაძეს EBRD-ის პროექტების მიმდინარეობაზე და სამომავლო გეგმებზე მიაწოდეს ინფორმაცია. ისაუბრეს ქვეყნის მაკროეკონომიკურ პარამეტრებზე, ბიზნეს გარემოზე და საფინანსო საბანკო სექტორში არსებულ ტენდენციებზე. ევრობანკი ბოლო 30 წელია ქვეყანას უზარმაზარ ფინანსურ და ტექნიკურ მხარდაჭერას უწევს. ამ პერიოდის განმავლობაში კი საფინანსო ინსტიტუტმა საქართველოს ეკონომიკაში
ქვეყანაში 3 მილიარდ 300 მილიონი ევროს მოცულობის ინვესტიცია ჩადო, საიდანაც 80% კერძო სექტორის განვითარებას მოხმარდა, მათ შორის მცირე და საშუალო ბიზნესს ვაფასებთ და მადლიერი ვართ ევრობანკის ამ ძალისხმევისა და მხარდაჭერისათვის, ამბობს კოვზანაძე. ბიზნესმენი თემურ ჭყონია მიიჩნევს, რომ ადგილობრივი და უცხოელი ინვესტორებისათვის თანაბარი გარემო უნდა არსებობდეს. GBC-სთან საუბარში ბიზნესმენი ქვეყნის საინვესტიციო გარემოს შეფასებისას ამბობს, რომ ერთია უცხოელი ინვესტორი, როდესაც შემოდის ქვეყანაში და მეორე, როდესაც ადგილობრივი ინვესტორი იზიდავს უცხოურ სახსრებს, რაც ორივე პრაქტიკულად ერთია და მესამე უკვე ადგილობრივი ინვესტირებებია. ფიქრობს, სახელმწიფომ ამ მიმართულებით მიდგომები უნდა დააბალანსოს და უნდა შეიქმნას პროგრამა, რადგან ადგილობრივ ინვესტორებზე დაყრდნობით უცხოელი ინვესტორებიც უფრო მეტად გამოთქვამენ ინტერესს, აღნიშნავს ბიზნესმენი და მიაჩნია, რომ მიუხედავად იმისა, რომ McDonald's-ის და Coca-Cola-ს გარშემო მას არასოდეს ჰქონია ხელი შეშლა, უცხოელ ინვესტორებს უფრო მეტი მხარდაჭერა აქვს საქართველოში. ბიზნესმენს აშფოთებს, რომ ქვეყანაში ნაცვლად იმისა, რომ ეკონომიკური პრობლემები განიხილებოდეს და მთელი ენერგია ამ მიმართულებით იხარჯებოდეს, რათა ქვეყანა უფრო განვითარდეს, აქტუალური დღეს მხოლოდ პოლიტიკური პრობლემების განხილვაა. ქვეყნის საინვესტიციო გარემოს შეაფასა საქართველოში იტალიის ელჩმა ანტონიო ენრიკო ბარტოლიმაც BMG-სთან საუბრისას TBC ბანკის დამფუძნებლების ირგვლივ განვითარებული მოვლენების შეფასების შემდეგ ქვეყნის იმიჯზე შესაძლო გავლენების კონტექსტში ელჩმა უცხოელებისათვის საქართველოში მიწის საკუთრებასთან დაკავშირებით არსებული პრობლემებიც გაიხსენა. TBC ბანკის ირგვლივ განვითარებული მოვლენების მსგავსი ფაქტები ცხადია არ არის კარგი ქვეყნის იმიჯისთვის. მიუხედავად მაღალი რეიტინგებისა, საქართველოს სამართლიანად იმსახურებს უცხოელი ინვესტორების ნდობას. თუ ქვეყნის იმიჯზე ვსაუბრობთ, ამ კონტექსტში მოვიყვანდი სასოფლო-სამეურნეო მიწის შესახებ კანონის ბუნდოვანების საკითხსაც, რაც არ აძლევს უცხოელ ინვესტორებს იმის საშუალებას, რომ განახორციელონ ინვესტიციები სურსათის სექტორში, რადგან მათ არ იციან წესები, რომელიც მიწის საკუთრებას აწესრიგებს. ყოველივე ზემოთქმულიდან გამომდინარე, ცხადია ეს გახლავთ ის ფაქტები, რასაც გავლენა აქვს საქართველოს ბიზნეს კლიმატზე. უახლოეს დღეებში საქართველოს არგენტინის ტურიზმის მინისტრს უმასპინძლებს გადაწყვეტილება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის არგენტინაში ვიზიტის ფარგლებშია მიღებული, რადგანაც დავით ზალკალიანმა მაღალი დონის შეხვედრების ეს ყურადღება საქართველოსა და არგენტინისათვის ტურიზმის სფეროს განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე გაამახვილა. საგარეო წყობის ხელმძღვანელმა არგენტინის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს ინფორმაცია საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროგრესზე მიაწოდა ქვეყანაში განხორციელებულ წარმატებულ ეკონომიკურ რეფორმებზე, ასევე საქართველოს წამყვან საერთაშორისო პოზიციებზე ბიზნესის წარმოების, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის და ინვესტიციების ხელსაყრელი გარემოს თვალსაზრისით. ვიზიტორებს ოკაცეს კანიონის დათვალიერება უკვე შეუძლიათ. კანიონზე სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულებულია. სოფლიოში არსებული ტრენდის შესაბამისად კანიონზე შეიცვალა კიდული ბილიკის და გადასახედი პლატფორმის საფარი. დაიგო ლითონის გამჭვირვალე იატაკიც, რომელიც ბილიქს უფრო მეტად ექსტრემალურს გახდის. ასევე გვერდითი დამცავი ბაგირებია შეცვლილი, უჯანგავი ბაგირებით, შედეგად კანიონში მოგზაურობა კიდევ უფრო უსაფრთხო გახდა. რეაბილიტაცია კი ჩაუტარდა ვიზიტორთა ცენტრიდან გამშვებ პუნქტამდე მისასვლელ ბილიქზე არსებულ 13 ხიდს. ხიდის რეკონსტრუქცია შეიცვალა მთლიანად მეტალის კონსტრუქციით. სარეაბილიტაციო სამუშაოებზე ჯამში 120.328 ლარია დახარჯული და თანხა დაცული ტერიტორიების სააგენტოს საკუთარი შემოსავლებითა და სახელმწიფო ბიუჯეტის თანადაფინანსებით შედგა. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში დაბა ბახმაროში მცირე სკვერის და დასასვენებელი პარკის მოწყობა ხდება. დეტალური საპროექტო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შესყიდვაზე ტენდერი მუნიციპალური განვითარების ფონდმა გამოაცხადა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 1.280.000 ლარამდეა. პროექტის მიზანია ტურისტულად მიმზიდველი გარემო შეიქმნას. დასასვენებელი პარკი ბახმაროში არსებული ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთზე იქნება. ეს არის ეკლესიის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი და შესაბამისად სწორედ აქ მოხდება სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება. ანაკლიის სპორტის მშენებლობის პროექტთან დაკავშირებით 21 მარტის პლენარულ სხდომაზე, ანუ დღეს რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილს მოусმენენ. თემაზე სასაუბროდ ცქიტიშვილი პარლამენტში საკუთარი ინიციატივით მიტის. სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადების თანახმად, არსებული ინტერესიდან გამომდინარე უწყობამ პარლამენტში მოსმენაზე მისვლა მინისტრმა საქართველოს პარლამენტის და საზოგადოების ინფორმირებისათვის გადაწყვიტა და მიმართა საქართველოს პარლამენტს რეგლამენტის 154 მუხლის შესაბამისად ესარგებლა ამ შესაძლებლობით.
ამასობაში ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის და ქალაქ ანაკლის მენეჯმენტმა საქმიანი შეხვედრა გამართა ინდუ ბიზნეს კომპანიასთან. ინფორმაცია ანაკლის განვითარების კონსორციუმმა თავად გაავრცელა და მათი ინფორმაციით პროექტებით ინდოეთის როტერი კლუბის წევრი სხვადასხვა მიმართულებით მომუშავე წამყვანი ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლები დაინტერესდნენ. სტუმრები ანაკლის პორტის და ანაკლია სითის შესახებ პრეზენტაციასაც დაესწრნენ. პორტის მენეჯმენტთან ერთად კი პროექტების განხილვა შედგა. დედაქალაქის მერის კახაკალაძის განცხადებით, ბოლო პერიოდში ადამიანები ისეთ შენობებში ცხოვრობენ, რომელიც ექსპლუატაციაში არ არის შესული და ეს პრობლემებს ქმნის. მერმა მთავრობის სხდომის დაწყებამდე გუშინ თქვა, რომ უახლოეს პერიოდში ცვლილებები განხორციელდება, რასაც მოქალაქეებს პირადად გააცნობს. რას ფიქრობს ბიზნესი ამ საკითხზე? ამას ანუკა ჯოხაძე არგობდა და უფრო მეტ დეტალს მისი სიუჟეტიდან შევიტყობთ. ადამიანებს ჰქონდათ შესაძლებლობა ეცხოვრათ შენობა-ნაგებობებში, რომელიც ექსპლუატაციაში არ იყო მიღებული და ამ წლების განმავლობაში ჩვენ დავინახეთ, რომ ეს არის პრობლემა. ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე დაწყებული გვაქვს მუშაობა და უახლოეს მომავალში ჩვენ პირადად მე ვაპირებ მოსახლეობას მივაწოდო სრული ინფორმაცია. ეს განცხადება თბილისის მერმა დედაქალაქის მთავრობის სხდომის დაწყებამდე გააკეთა. იქამდე კი ვიდრე ცვლილებები ძალაში შევა, კერძო სექტორი საქმის კურსის კამერასთან საკუთარ მოსაზრებას აფიქსირებს. როგორც სამშენებლო კომპანია არსის გენერალური დირექტორი თორნიკე აბულაძე აცხადებს, ამ მიმართულებით გარკვეული კითხვები არსებობს. მისი თქმით, მათ არ აქვთ უფლება, როცა შენობა დასრულებულია, კერძო მესაკუთრეები ბინებში არ შეუშვან, რადგან ის უკვე გადაცემულია კერძო მესაკუთრისთვის. ინიციატივის სულისკვეთება აბსოლუტურად გასაგებია, თუმცა ვერ წარმოვიდგენია თუ როგორ მოხდება ამისი ადმინისტრირება. რაში მდგომარეობს პრობლემა, რომ ეს ბინები, ნებავთ ექსპლუატაციაში მიუღებელი, ეკუთვნის კერძო მესაკუთრეს. ანუ ის უკვე გადაცემულია კერძო მოქალაქეების საკუთრებაში, ანუ კერძო საკუთრება არის. და ამ შემთხვევაში, ანუ ჩვენ უკვე აღარ გვაქვს იმის შეგვიძლია, რომ არ შეუშვათ კერძო მოსახლე, ანუ თავის საკუთრებაში. შესაბამისად კითხვა არის შემდეგი: ვინ დაჯარიმდება იმ შემთხვევაში, თუ მოსახლე შიგნით მაინც ცხოვრობს? თორნიკე აბულაძე თბილისის მუნიციპალური ინსპექციის საქმიანობასაც აფასებს და ამბობს, რომ ბიუროკრატიის გამო შენობის ექსპლუატაციაში მიღების პროცესი დროში გაწერილია, რაც სამშენებლო კომპანიებს გარკვეულ პრობლემებს უქმნის. ზედამხედველობის სამსახური დღეს არის ძალიან სუსტი. ერთი არის სუსტი, მეორე ყველა ძალიან ბევრ რაღაცას ეკიდება რა. აი ამ სახლს რასაც თქვენ ხედავთ და ახლობით 120 დღეში 120 დღეში შენდება. 70 დღე დაგვჭირდა ერთ შემთხვევაში, რომ ზედამხედველობის სამსახური მოგვეყვანა და იმიტომ რომ ექსპლუატაციაში უნდა მიგვეხო და შეხედეთ პრობლემა რაშია, რომ 120 დღე როცა აშენებს სახლს, 70 დღე ძალიან მტკივნეულია, როცა ის ამდენი ხანი გიგვიანებს. და ამ მომენტში მოსახლეობა მემაწვება იმაზე, რომ შემიშვის სახლში. საქმის კურსმა აღნიშნული საკითხით თბილისის მუნიციპალურ ინსპექციასაც მიმართა. სამსახურის უფროსის გიორგი ბაგრატიონის განცხადებით, აღნიშნული ინიციატივა გავრცელდება დღემდე დასრულებულ მშენებლობებზე, სადაც ხალხი უკვე ცხოვრობს და ის ექსპლუატაციაში არ არის შესული. ასევე მიმდინარე და სამომავლო პროექტებზეც. მე არ ვიცი ვადებთან დაკავშირებით სამშენებლო კომპანიები რატო აცხადებენ ამას. ჩვენ მომართვიანობის შემდეგ არც ერთ სამშენებლო კომპანიას ვადას არ ვუხებთ. ანუ ვერავინ ვერ იტყვის, რომ მუნიციპალური ინსპექციის გულისთვის, რადგან მათ ვადები დაარღვიეს, ჩვენ ექსპლუატაციაში არ მივიღეთ. არის იმის საშუალება, რომ სანამ ექსპლუატაციაში არ შევა კორპუსი, რომ არ მოხდეს ადამიანის შესახლება. აქედან გამომდინარე, ეს რა და როგორ მოხდება და ეს რას ნიშნავს და რა არის ამის უკანა ცოტა ბუნდოვანი დღეს ვსაუბრობენ, ეს ყველაფერი იქნება აშკარა. თუ გასულ წლებს გადავხედავთ 2006 წელს არქიტექტურულ სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის შესახებ კანონში იყო მუხლი, რომლის მიხედვითაც აკრძალული იყო იმ შენობა-ნაგებობებში შესვლა და ცხოვრება, რომელიც არ იყო ექსპლუატაციაში შესული. თუმცა ეს მუხლი 2009 წელს ამოიღეს. შესაბამისად დღეს კანონით ადამიანებს თავისუფლად შეუძლიათ იმ შენობა-ნაგებობებში შესვლა, რომელიც ექსპლუატაციაში არ არის მიღებული.
ჭავჭავაძის გამზირზე კერძო ავტომობილები ვეღარ გაჩერდებიან. თბილისის მერიის ტრანსპორტის სამსახურის უფროს მამუკა მუმლაძის განცხადებით, ადამიანებმა საზოგადოებრივი ტრანსპორტის სისტემის არქონის გამო ძალიან ბევრი ავტომობილი შეიძინეს. ამასთან დაკავშირებით მან სრულად გადაცემა საქმის კურსის ეთერში ისაუბრა და განმარტა იქვე, რომ ტრანსპორტის საქალაქო სამსახურს აქვს ხედვა, შეიქმნეს ახალი ბასლაინები, რათა ავტობუსები გაცილებით სწრაფად გადაადგილდებოდეს და როგორც ამბობს ჭავჭავაძის გამზირზე, სწორედ ამ სქემის შესაბამისად, კერძო ავტომობილის გაჩერება აღარ იქნება შესაძლებელი. ტაქსებიც მოქალაქეებს მხოლოდ კონკრეტულ ადგილზე მიაკითხავენ. მუმლაძე ამბობს, რომ მერიის მიზანი და პოლიტიკა მკვეთრად შემცირდეს კერძო მანქანების რაოდენობა და გაიზარდოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოხმარება. მისივე თქმით, ქუჩების სარეაბილიტაციო პროექტები უკვე შემუშავებულია. ჭავჭავაძის გამზირზე ბასლაინები ორივე ზოლზე იქნება დახაზული და ავტომობილებს მთავარ ქუჩაზე გაჩერება სრულად აეკრძალებათ. გუშინვე გახდა ცნობილი, რომ თბილისის მერია დამატებით კიდევ 12 საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის გამოყოფილი სპეციალური გაჩერების დამატებას გეგმავს. ეს რეგულაცია თბილისის მერიამ ზუსტად 1 წლის წინ ამოქმედა. გასულ წელს 14 ცენტრალური ქუჩა შეერჩა, მათი თქმით, ამ ცვლილებებმა გაამართლა და შესაბამისად მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ 12 ცენტრალურ ქუჩაზე ანალოგიური მიდგომა კიდევ გავრცელდეს. ნინი ლონგურაშვილი მცირე ინფოგრაფიკული საჩვენებელი ინფორმაციით შემოგვიერთება ახლა საქმიანის პირდაპირ ეთერში. ნინი, თუ ვიცით ზუსტად რომელ ქუჩებზე იქნება იგივე აკრძალვა გავრცელებული? დილამშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს კი უკვე ცნობილი არის და მოდი მაყურებელს უკვე ვუთხრათ ის ქუჩები, რომელზეც აღნიშნული რეგულაციები დაწესდება, ეს არის ქეთევან დედოფლის გამზირი, ასევე თამარ მეფის, აკაკი წერეთლის გამზირი, დავით გურამიშვილის და გრიგოლ რუბაქიძის გამზირები, ასევე ჩამონათვალში და სიაში მოხდა ნუცუბიძის ქუჩაც, ცოტნე დადიანის, სულხან ცინცაძის ქუჩა, ასევე ვაჟა ჩაჩავას ქუჩა და პეტრე ქავთარაძის ქუჩა და ამ სიაში არის მოხდილი ასევე აწყურის ქუჩაც და ჯავახეთის ქუჩაც. ჩამოთვლილ 12 ცენტრალურ ქუჩაზე მიკროავტობუსებს, როგორც კალაძემ განაცხადა, გაჩერება მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის განკუთვნილ ადგილას შეეძლებათ. ამის შესახებ ანა, როგორც აღნიშნე, მერმა გუშინ მთავრობის სხდომაზე განაცხადა. ნინი, მადლობა, თუმცა არ გემშვიდობები და არც სტუდიიდან გაგიშვებთ, როგორც ვიცი, კიდევ იყო რამდენიმე თემა, რომელიც ჩვენთვის საინტერესო გახდა, ასევე თბილისის მერის სწორედ გუშინდელი მთავრობის სხდომიდან. რას უკავშირდება სიახლეები, რომელსაც დედაქალაქში უნდა ველოდოთ? გუშინ დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე ასევე კალაძემ განაცხადა, რომ მერიამ დაიწყო მშრალი ხიდის რეაბილიტაცია, ასევე კალაძე არ დაუკონკრეტებია თუ რამდენი ხანი გაგრძელდება რეაბილიტაციის პროცესი. რა თქმა უნდა, BMG-ისთვის ყველა დეტალი მოიკითხა და თბილისის მერიაში გაანგვიმარტეს, რომ მშრალ ხიდზე მოვაჭრეებს რეაბილიტაციის დროს ტერიტორიის დატოვება არ მოუწევთ. დედაქალაქის მთავრობაში ამბობენ, რომ ადგილზე მომუშავე ადამიანები, რომელ მხარესაც არ იქნება სამუშაო, იმ მხარეს იქნებიან. როცა იმ მხარის რეაბილიტაცია დაიწყება, მეორე მხარეს გადაინაცვლებენ და გარკვეული პერიოდი რეაბილიტაციის დასრულებამდე ამ რეჟიმში მოუწევთ მუშაობა. რა რეჟიმი აქვს დღეს მშრალ ხიდზე, ძველი ნივთებით, ნახატებით, მოგონებებით და წარსულით მოაჭრეებს, ამას უკვე ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. მეტი 20, 25, 30-იც, მოკლედ წლებია აქ და ამ ადამიანებისთვის ყოველი დღე ერთნაირად იწყება. მოდიან, ფერად ნივთებს მზის კულზე, ზოგჯერ წვიმაში, უფრო იშვიათად თოლშიც შლიან. თოლს თბილისში მოსვლა არ უყვარს, სამაგიეროდ აქ უყვართ ერთმანეთთან საუბარი და ყველა მომსვლელი, ვინც რამის საყიდად მშრალ ხიდზე შემოვილის, გიყვებიან ბევრს ერთმანეთზე საკუთარ თავზე, უფრო მეც ნივთებზე, რომლებსაც ხშირად მათი მფლობელების ასაკზე დიდი ხნის ისტორია აქვს. წნევისთვის ნატარებდნენ მოხუცებული ხალხი საერთოდ. ნახეთ, როგორი კარგი რამეა, ხელზე იკეთებდნენ ესე და წნევას შველი და? კი. კომუნისტების დროინდელია, მოსკოვის გამოშვება. ანტიკვარულია, 1800 წელია. ესაც ძალიან ძველია, ანტიკვარულია. თქვენ რომელი გიყვართ ყველაზე მეტად? მე ყველა მიყვარს ძველი, ყველაფერი მიყვარს, იმიტომ რომ მე თვითონ ძველი ვარ, ანტიკვარული საათია, გენ როგორი კარგი ახლა შენახულია, თავის საბუთებით ყველაფერი. ეს არის გუგული ამ საათს.
ისეც ხდება, რომ საუბარი ხან დამტვრეული ინგლისურით, ან შემორჩენილი რუსულითაც უწევთ. სტუმარს გააჩნია, აქ ყველა სტუმარია, კლიენტი იშვიათად. მყიდველებს მშრალი ხედის ბინადრები მოისაკლისებენ და ამბობენ, რომ ასეთი სტატუსით აქ მოსული უკან იშვიათად მიდის. ისიც გრძელი, ზოგჯერ ხმაურიანი და მაინც ტრადიციული შევაჭრების შემდეგ. წლებია ყოველდღიურობა მშრალ ხიდზე უცვლელია. სათავეს კი გარემო, რომელიც ტურისტების, კოლექციონერების, შემგროვებლების, უბრალოდ ინტერესიანი ადამიანების სამოთხედ იქცა 90-იანი წლებიდან იხებს. უფრო კონკრეტულად კი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. ამიტომაც აქაურობა დღეს ერთი დიდი და მყუდრო სხვენია. ნივთები მეორე მსოფლიო ომიდან, საბჭოთა კავშირიდან, აღმოსავლეთ ევროპიდან ერთი დიდი მოგონებების მიღმა ადამიანები დგანან, რომლებსაც კიდევ უფრო მეტი მოგონება, ისტორია და სათქმელი აქვთ. ეს არის მშრალი ხიდის ბაზრობა, რომელსაც ერქვა ბაბუ ადრე. ის არის განაწილებულები ვარ, ზოგი იქით არის, ზოგი აქით არის. ერთად როდის შევიყრებით, ამას 8 თვე ჭირდებაო. როცა 8 თვეს იტყია ბაბუ, იქ წელიწად ნახევარი მაინც აუცილებელია. ამიტომ მეგუებით ბაბუ და ნახოთ, შევხედოთ რა იქნება. მთლიანობაში მშრალ ხიდზე მე-13 წელია წადია ზუსტად რო აქავარ და დავქნათ აი წვალოთ რა. ყველა ლუკვის პურის წვალოთ. თქვენ რას ხედით? მე აგე კამერებს ავყიდი, ბალთებს ავყიდი, აქეთ ძველებური საათია, გოდიდელი მამაპაპური საათია. ეს მშრალი ხიდია, მშრალი ხიდი, სადაც ადამიანები წარსულს ყიდიან და აქ ყველაფერს თავისი ფასი აქვს. ნუ ფასიც და ვალუტაც ცვალებადია, მაგალითად ეს. ეს ალბათ ყველას გვახსოვს, ხო? დღეს ეს ფული 5 ლარს. მოგეთ ამ ნივთების შეფასება მის პატრონზე უკეთ არც ერთ აუქციონს არ შეუძლია. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციის დრო დადგა და საქართველოში, როგორც ამბობენ, ამით დღეს შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატებაა ნავარაუდები, უმეტესად უნალიქოთ ჩაევრის დღე იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 13 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში ასევე მხოლოდ 13 გრადუსი დაფიქსირდება და ქობულეთში 14 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ქუთაისში 15 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში 15 გრადუსი იქნება, ანაკლიაში კი მხოლოდ 14 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ონში 11 გრადუსი იქნება, გორში 13 და ცხინვალში 12 გრადუსი. მარნეულში 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი და რუსთავში 16 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ახალციხეში 12 გრადუსია ნავარაუდები, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში 7 გრადუსს ელოდებიან, ახალქალაქში 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმიდეში კი 5 გრადუსს მიაღწევს. უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე თელავში და 15 გრადუსი იქნება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 15 გრადუსია ნავარაუდები. აი ასეთი ამინდი იქნება დღეს 21 მარტს საქართველოს მასშტაბით. როგორი ამინდი გელოდებათ საქმიანი დილის განწყობისათვის და სტუმრებთან ერთად ძალიან საინტერესო ამბების პარალელურად, ამას სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გავიგებთ. პროექტ ლურჯი ოკეანის ფარგლებში ქართულ ენოვან მკითხველს სულ რამდენიმე დღეში ახალი ბესტსელერის ხელში ჩაგდების შესაძლებლობა უჩნდება. დენიელ პინკის მსოფლიო ბესტსელერის დრაივის პრეზენტაცია 29 მარტს არის დაგეგმილი და ამასთან ერთად ღონისძიებაზე იგეგმება ძალიან საინტერესო ამბები, მოტივაცია 3.0, რა გვამოძრავებს სინამდვილეში, რა ამოძრავებს ჩვენს სტუმრებს, როცა ბესტსელერს ირჩევენ და რა უნდა ველოდოთ თვის ბოლოს, ამას მოვიკითხავთ პირველ რიგში ჩვენ სტუმრებთან, რომლებიც უკვე სტუდიაში შემოგვიერთდნენ. თათია ტურაშვილი, ბიზნეს ლიტერატურის პროექტის ლურჯი
ლურჯი ოკეანის მენეჯერი და ნათია ზაქრაძე, გამომცემლობა პარტნიოლის PR-ის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეს მე რამდენი პროექტი არის ლურჯი ოკეანის პარკლებში. 30-ზე მეტი წიგნი არის გამოსული უკვე. მოგესალმებით. მადლობას გიხდით, რომ მუდმივად ინტერესდებით ამ თემით და ძალიან ბევრი კარგი გამოცემა უკვე თქვენი ეთერის საშუალებით გქონდა. ცოტა აქეთ შემოწმება მაყურებელმა დაინახოს, როგორი არის. ეს არის უკვე ქართული გამოცემა, რომელიც 29 მარტიდან იქნება ხელმისაწვდომი. სხვა შეს ეს არის პირველი, ანუ სულ რაღაც დღეს ვნახეთ პირველად ჩვენს ეს წიგნი, ანუ თქვენი ეთერის საშუალებით ნახავს თქვენი მაყურებელიც. ეს არის წიგნი мотиваციის შესახებ, რომელიც აბსოლუტურად ეწინააღმდეგება აქამდე გავრცელებულ ყველა თეორიას мотиваციის შესახებ და არის მართლა ძალიან საინტერესო საკითხავი, არა მარტო პროფესიონალებისთვის, არამედ მოყვარულებისთვისაც და ბიზნეს პრაქტიკოსებისთვისაც, რომლებსაც მუდმივად ჭირდებათ, რომ ანუ ამ თემასთან იყვნენ ახლოს და მათი თანამშრომლების мотиваციაზე იზრუნონ. ზოგადად ლიტერატურა და მით უმეტეს ასეთი ლიტერატურა ამბობენ ხომ, რომ ქართულად იშვიათად არის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ იმდენად ბევრი წიგნი ჩნდება მსოფლიო ბაზარზე, უმეტესად ინგლისურ ენაზე, რომ ხშირად რთულია დაეციოთ. თქვენ მუდმივად ცდილობთ, რომ რაღაც ახალი შესთავაზოთ ქართულ კითხულს გამოცემიდან ძალიან მალე. როგორ არჩევთ და როგორ შეარჩიეთ ამჯერად ეს გამოცემა? Ну, ერთ-ერთი მიზეზი რაც არის, ეს არის რელევანტური უნდა იყოს ქართულ რეალობასთან, ანუ შესაბამისობაში უნდა მოდიოდეს და ერგებოდეს ჩვენს რეალობას, იმიტომ რომ ხშირად ეს პრობლემა არის ხოლმე, რომ ის რაც ასე ვთქვათ აქტუალურია და შესაბამისი ეს თქო ამერიკულ ბაზართან ქართულ რეალობაში ისე არ გამოდის. სხვა მიზეზებზე ალბათ თათი უფრო დეტალურად. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. წიგნის შეჩევის პროცესი საკმაოდ საინტერესო და კომპლექსურია. რა თქმა უნდა, უყურებთ ხოლმე, რა წიგნები გამოდის, რა ხდება ბესტსელერი, რა თემები არის აქტუალური უცხოეთში. ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს ერთგვარი გამოკითხვა ჩვენს საიტზე, რომლის მეშვეობითაც ქართულ მკითხველს შეუძლია მოგწეროს, რა წიგნების გამოცემას სურთ. ეს წიგნი იყო ერთ-ერთი, რომელსაც საკმაოდ ბევრი ქართველი მკითხველიც ითხოვდა, იმიტომ რომ პოპულარული არის ნამდვილად, არა მხოლოდ ამ სფეროს, მაგალითად, არ ვიცი, HR-ის სპეციალისტებისთვის. ამასთან ერთად წიგნების გამოცემის პროცესში გვეხმარებიან და წიგნებს გვირჩევენ კონსულტანტები, ანუ ქართველი პროფესიონალები, ადამიანები, რომლებიც საქმიანობენ სხვადასხვა სფეროში. ამ წიგნზე ერთ-ერთი ადამიანი, რომელსაც გვირჩია, იყო ქაბატონი მედია ტაბატაძე, ის წიგნის გამოცემის კონსულტანტიც გახდათ. და როგორც დათიამაც აღნიშნა, ყოველთვის ვუყურებთ რა თემა არის რელევანტური, აქტუალური ქართველი მკითხველისთვის და რა თქმა უნდა ვარჩევთ აი ამ სხვადასხვა სფეროს HR-ის მარკეტინგის გაყიდვების საუკეთესო წიგნებს, რადგანაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან ბევრი წიგნი გამოიცემა, უცხოეთში ბევრი წიგნი გამოიცემა, ჩვენ ნაკლები დრო გვაქვს და რესურსებში შეზღუდული ვართ, ამიტომაც ვთქვით, რომ რაღაც გამოცემით იყოს საუკეთესო. დიახ, ნამდვილად мотиваციის თემა უამრავი წიგნი გამოდის, თვითგანვითარებაზე უამრავი წიგნი გამოდის და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ავარჩიოთ ის, რაც გაუძლებს დროს, იმიტომ რომ ბიზნეს ლიტერატურაში საკმაოდ იოლად ძველდება შინაარსი, შეიძლება ითქვას, მიუხედავად იმისა, რომ ეს წიგნი 2009 წელს არის გამოცემული და მას შემდეგ ალბათ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა, თუნდაც мотиваციის თემასთან დაკავშირებით, ეს მაინც რჩება გამორჩეულ ნაშრომად ამ თემაზე. თუ იმას გავთვალისწინებთ, რომ უკვე 30-ე გამოცემა არის, 30-ზე მეტი. მით უმეტეს ფაქტია, რომ პროექტი ამართლებს და ინტერესი ამ სფეროს მიმართ არის. და მაინც ყველაზე მეტად რა უფრო აინტერესებს ქართულ მკითხველს ამ მიმართულებიდან, იმიტომ რომ პალტრაელი ბევრ წიგნს გამოსცემს, ბევრნაირი ლიტერატურის მიმართულებით არის, მაგრამ ლურჯი ოკეანე განსაკუთრებით საინტერესო არის უფრო მეტად საქმიანი ადამიანებისათვის, მაინც რომელ სფეროს ანიჭებენ უპირატესობას იმ გამოცდილებით, რომელიც უკვე დაგიკროვდეთ. ყველა სფეროს ანიჭებენ, პრინციპში მარკეტინგის მიმართულებით უფრო არის მოთხოვნა, რომ განსაკუთრებით ციფრულ მარკეტინგს ეხება ეს, იმიტომ რომ მუდმივად აპდეიტი ხდება იმ თათიამ რაც თქვა, მარტივად ძველდება ეს ყველაფერი და წიგნით დაეციო. ხო, თან ეს თარგმნის პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდხანს გრძელდება, თან ჩვენ მუდმივად მუშაობთ პროფესიონალებთან, კონსულტანტებთან, რომლებიც ამუშავებენ ამ წიგნს, მუშაობენ ტერმინებზე, იმაზე, რომ ეს ყველაფერი სწორად ამ ყველაფრის სწორად დამკვიდრება მნიშვნელოვანი გამოცემა. რა თქმა უნდა, კი და ძალიან ბევრი კამაც იწვევს ხოლმე ჩვენს გუნდის წევრებს შორის, იმიტომ რომ ბევრი ტერმინის შესატყვისი ფაქტობრივად ასე დამკვიდრებულად არ არსებობს და გვიწევს ხან გამოვიგონოთ. სხვათა შორის Forbes-ის
ასე თუ გამოცდილებასაც ვიზიარებთ ხოლმე და ხშირად საერთო რედაქტორებით ერთ-ერთი გამოწვევის წინაშე დგახართ ხშირ შემთხვევაში დაერწმუნებული ვარ ამ მიმართულებით. გარდა წიგნის პრეზენტაციისა, რომელიც 29-დან ყველა შეუძლია რომ შეიძინოს, ვიცი რომ დაგეგმილი არის კიდევ სხვა მიმართულებითაც ძალიან საინტერესო აქტივობა. რას ველოდებით 29-ში, სად იქნება შეხვედრა, ვის შეუძლია მასზე დასწრება და ასე მეტყვი ყველა დეტალი მაინტერესებს. დიახ. 29-ში 7 საათზე დაიწყება ჩვენი ღონისძიება, დავიწყებთ წიგნის პრეზენტაციით. ღონისძიება გაიმართება თბილისი მერიოტში. სტუმრები გვეყოლებიან ძალიან საინტერესო, შემიძლია თქვა. პირველი სტუმარი იქნება სპიკერი მედია ტაბატაძე, როგორც გითხარით, ის გამოცემის კონსულტანტიც არის. ქაბატონი მედია არის კომპანია ინსორსის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი. ის ისაუბრებს პირველ რიგში ანუ წიგნზე, გააცნობს იქ მოსულ საზოგადოებას წიგნის ავტორს და ამის შემდეგ ის უკვე ისაუბრებს მოტივაციის ავტონომიაზე. ანუ იმაზე თუ რა და რატომ გვაძლევს მოტივაციას და კონკრეტულად რას გულისხმობთ, როდესაც ვამბობთ მოტივაციის მართვა და რას მოიცავს ეს პროცესი. მეორე სპიკერი იქნება ბატონი პატა პაპა, რომელიც გახლავთ კომპანია თიმბოუთის დამფუძნებელი და დირექტორი. ის უფრო აქტივობის და ვორქშოპის სახით მოტივაციის თემაზე იცდება, რომ იქ მოსულ საზოგადოებას უკეთესად გააცნოთ ის თუ რას ნიშნავს მოტივაცია, რა გვამოძრავებს სინამდვილეში და რა არის ის მთავარი ფაქტორები, რაც მოქმედებს ჩვენზე, როდესაც ვაკეთებთ ამათ თუ იმ რამეს. ისე რომ ეს ორი სპიკერი დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო აქტივობებს და თემებს შესთავაზებს მკითხველს და როგორც გითხარით 29-ში 7 საათზე თბილისი მერიოტში იქნება ღონისძიება. და გამოდის რომ ეს არ არის მხოლოდ უკვე პროფესიონალებისათვის, ვინც აქტიური არის საკუთარი თქვა პროფესიის მიხედვით, ეს შეიძლება ახალგაზრდებისთვისაც განსაკუთრებით საინტერესო შეხვედრა იყოს. ხომ არ შეგვიძლია გავამხილოთ რა ან რომელი ლიტერატურა შეერჩიეთ უკვე შემდეგი გამოცებისათვის, თუ ეს ჯერ სამუშაო პროცესში არის. დიდი სიამოვნებით დავაანონსებ რამდენიმე წიგნს, რომლებზეც ძალიან დიდი ხანია უკვე მუშაობთ და თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან გვეამაყება ამ წიგნების გამოცემა. წიგნების ორი წიგნი გამოიცემა, რომლებიც ბიზნეს მოდელების თემაზე არის და ქართულად ამ თემასთან დაკავშირებით ნამდვილად არ არსებობს ლიტერატურა. ერთ-ერთი არის როგორ შევქმნათ ბიზნეს მოდელი, business model generation, ასე ქვია ინგლისურად. ქართულად სათაური ჯერ კიდევ სამუშაო ვარიანტია. ეს არის ალექს ოსტერვალდერის ძალიან საინტერესო წიგნი, რომელიც განიხილავს ბიზნეს მოდელის სტილოს და იმას თუ როგორ უნდა შევქმნათ ახალი პროდუქტის, ახალი სერვისის ბიზნეს მოდელები, ან როგორ უნდა გარდავქმნათ ეს ბიზნეს მოდელები. ამასთან ერთად მეორე წიგნით ისიც ბიზნეს მოდელების თემაზე არის, ქვია ბიზნეს მოდელის ნავიგატორი, რომელიც განიხილავს 55 ყველაზე წარმატებულ ბიზნეს მოდელს, რაც არსებობს სხვადასხვა სფეროში და აი ამ მოდელების საფუძველზე მკითხველი ნახავს, რომ თავის ბიზნესთან მიმართებაში რომელ მოდელს იყენებს პირველ რიგში, იმიტომ რომ ხშირად არც კი არის გაცნობიერებელი რა კონკრეტულად რომელ ბიზნეს მოდელს იყენებს კომპანია, პირველ რიგში ამის გაცნობიერება ბერებაში დაეხმარება მკითხველს საკუთარ ბიზნესთან მიმართებაში და ამასთან ერთად ვისემს რჩევებს თუ როგორ შეიძლება რომ კიდევ უფრო მოგებიანი გახადოთ თქვენი რამდენხანში შედაბელოდოთ ძალიან ვცდილობთ რომ წიგნის ფესტივალისთვის გამოიცეს ეს ორი წიგნი და მესამე რასაც ასევე გამოვარჩევდი არის საიმონ სინეკის Start with Why, რომელსაც თარგმნელთან და რედაქტორთან ერთად ძალიან მართლაც შრომობთ ყოველდღიურად იმისთვის რომ წიგნის ფესტივალამდე მოესწროს და დიდი იმედი მაქვს რომ ეს ასეც იქნება. ანუ ლურჯოეკენე წიგნების ზღვას აგროვებს უკვე ამ პერიოდის განმავლობაში. წიგნების ოკეანე შეიძლება უკვე ითქვას. რა პერიოდი არის რაც თქვენ ამ ფორმატში ჩაერთონ, რამდენ ხანში მოაგროვოთ 30 პლუს რაოდენობა? მე-4 წელია. 2015 წელს დაიწყო პროექტი. ლურჯოეკენე აქტიურად გამოსცემს სხვადასხვა წიგნს ბიზნესის სხვადასხვა სფეროსთან დაკავშირებულს და მართლა ძალიან გვეამაყებათ თემ სწორად აღნიშნა, ძალიან გვეამაყება ის, რომ რეალურად ვხედავთ იმ შედეგს, რაც ჩვენი მთავარი მიზანი არის ბიზნეს განათლების ამაღლება საზოგადოებაში და ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული ამ პროცესში, მუდმივად ელოდება ახალ გამოცემას და გვწერენ კიდევაც, რომ იყენებენ ამ მიღებულ ცოდნას პრაქტიკაში და ეს ძალიან დიდი мотиваციაა ჩვენთვის, რომ აქტიურად ვიმუშაოთ და ასე ვთქვათ, ხარისხზე ვიმუშაოთ ძალიან სწორად და აქტიურად.
და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გვაქვს შესაძლებლობა ყოველჯერ ასეთი საინტერესო ლიტერატურა გავიცნოთ, მათ შორის საქმიანი ადამიანებსაც და რა თქმა უნდა საქმიანი დილის ეთერში. წარმატებებს გისურვებთ 29-ში დარწმუნებული რომ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მოისმენენ ამ ღონისძიებაზე მოსული ადამიანები და მით უმეტეს ის ერთგვარი ტრენინგი რაც მათ ელოდებათ, კიდევ უფრო საინტერესო მიმზიდველი შეიძლება გახდეს. თავად წიგნის შეძენა კი უკვე 29 მარტიდან ნებისმიერ სრულად შეიძლება. მადლობა ჩვენ სტუმრებს ინფორმაციის გაზიარებისთვის, თათია ტურაშვილს, ბიზნეს ლიტერატურის პროექტი ლურჯი ოკეანის მენეჯერს და ნათია ზაქრაძეს გამომცემლობა პალიტრაელის პიარის მიმართულების ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ზოგადად ყველაფერი ისე არ ხდება ცხოვრებაში, როგორც გვინდა გეგმავთ ხოლმე, ზოგჯერ უბედური შემთხვევით თუ სხვა მიზეზების გამო ადამიანებს ჯანმრთელობის პრობლემა ექნებათ და ზოგჯერ საჭიროებენ პროთეზსაც. იტალიელმა ექიმებმა კი პრობლემური მძიმე პროთეზის ჩასანაცვლებლად განსხვავებული და ინოვაციური მოდელი შექმნეს, რომელიც როგორც თავად ამბობენ, პროთეზის საჭიროების მქონე ადამიანებს ცხოვრებას ბევრად გაუმარტივებს. იტალიელი ექიმების უახლესი გამოგონების შესახებ ანუკა ჯოხაძემ მოიწია ინფორმაცია და ევრონიუსის მასალაზე დაყრდნობით მოკლე სიუჟეტი მოგვიბზადა. გაიცანით, ეს დანიელ ბელინია, რომელიც ფლორენციის კლინიკა ფონტეზიონ ნოჩის ბოლო დროს ხშირად სტუმრობს. დანიელმა 15 წლის წინ უბედური შემთხვევის შედეგად ფეხი დაკარგა. წლების შემდეგ ის იტალიელი ექიმების პროექტში ჩაერთო, რომელიც ისეთ ადამიანებს, როგორც დანიელია, ეხმარება. ცხოვრება იმაზე მარტივი და უკეთესი იყოს, ვიდრე მანამდე. ახლა რაც შეეხება თავად პროექტს. ფლორენციის კლინიკაში ახალ ტექნოლოგიაზე მუშაობენ, რომელიც უკვე ტესტირების ეტაპზეა და რობოტიზებულ პროთეზს გულისხმობს. რობოტიზებული პროთეზი რამდენიმე სეანსის შემდეგ პაციენტს საშუალებას აძლევს უპრობლემო დავიდეს კიბეებზე. პაციენტები, რომელთაც მუხლის ქვევით ფეხის ამპუტაცია აქვთ, იმაზე მეტ ენერგიას ხარჯავენ გადაადგილებაზე ვიდრე ჩვენ. მთავარი მიზანი ჩვენი ინოვაციური პროთეზის ის არის, რომ ადამიანის გადაადგილება ბევრად უფრო მარტივი და კომფორტული გახდეს. მეცნიერები მექანიზმზე მუშაობენ, რომელიც ადამიანებს საშუალებას მისცემს ბალანსი შეინარჩუნონ და თავი შემთხვევით წაქცევას აარიდონ. ამ ყველაფერს კი ახალი მექანიზმი სულ რამდენიმე წამში უზრუნველყოფს. იტალიის ქალაქ პონტედერეში არსებული ინსტიტუტი კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილია პაციენტებისთვის. სწორედ აქ მუშაობენ სხვადასხვა ექსპერტების ჯგუფები ინოვაციურ პროთეზზე. ერთი ჯგუფი იკვლევს სიარულის პარამეტრებს, ხოლო მეორე ამ შედეგებზე დაყრდნობით ამზადებს პროთეზებს. სისტემის მიზანია ავტომატურად ამოიცნოს რისი გაკეთება სურს პაციენტს, რომლის შესასრულებლადაც აუცილებელია ამ ტიპის რობოტებს გარკვეული შემეცნებითი შესაძლებლობები ჰქონდეთ, რაც მათ პაციენტის სურვილების ამოცნობაში დაეხმარებათ. ინოვაციური პროთეზის შექმნაზე მრავალი მეცნიერი მუშაობდა. სენსორები, რომლებიც ფეხის ორ ნაწილზეა დამაგრებული, მუხსა და ტერფზე ადამიანის მოძრაობას აკონტროლებს. სენსორების მეშვეობით ამპუტირებული ფეხი ჯანმრთელ ფეხს უკავშირდება, საიდანაც გარკვეულ სიგნალებს ღებულობს, რაც ადამიანს ეხმარება სიარულისას ყველანაირი რეფლექსი მართოს. იტალიელი ექიმები იმედოვნებენ, რომ ამ ტექნოლოგიის საშუალებით მსოფლიოს მასშტაბით მრავალ ადამიანს დაეხმარებიან. ტესტირების პროცესი გრძელდება. როგორც ექიმები ამბობენ, იმ შემთხვევაში თუ ამ მიმართულებას დადებითი შედეგები მოჰყვება, უახლოეს წლებში აღნიშნული ტექნოლოგია მსოფლიოს ბაზარზეც გამოჩნდება. იანვარ-თებერვალში საქართველოდან თამბაქოს ექსპორტი 77%-ით არის გაზრდილი. ჯავჯავაძის გამზირზე კერძო ავტომანქანები გაჩერებას ვეღარ შეძლებენ. ანაკლის განვითარების კონსორციუმის ინფორმაციით უკვე დასრულდა საერთაშორისო ტენდერი და შეირჩა კომპანია, რომელმაც ანაკლის სპორტში უახლესი ტექნოლოგიის გიგანტური ამწევები უნდა დაამონტაჟოს. ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი დღეს გაფორმდება, რომელზეც ხელს ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანი Hyundai სამოხიავი ინდუსტრიისთან ერთად მოაწერს, რომლის წარმომადგენლიც ვიცე-პრეზიდენტი იუნგ ჰო იომო იქნება. ბიზნესი ახლეებით ვარ საქმიანი დილის ეთერში. ბელარუსში ქართული პროდუქტის მაღაზიის გახსნა, საქართველოში კი ტრაქტორების ამწყობი. ერთობლივი საწარმო სამოქმედება იგეგმება პრემიერ-მინისტრის მამუკა ბაღდაძის და ბელარუსის ვიცე-პრემიერ მიხეილ რუსის შეხვედრაზე გახდა ცნობილი. ასევე განიხილება ლიფტების ერთობლივი წარმოების თემაც, თანამშრომლობა ტრანსპორტის სფეროში, კერძოდ საბორნე მიმოსვლის განვითარების პერსპექტივა და ბელარუსიდან წამოსული ტვირთის ტრანზიტი ქვეყანაში. უკრაინის გავლით მთავრობის მეთაურის დავალებით ქართულმა მხარემ ბელარუს კოლეგებთან სამუშაო ჯგუფის ფარგლებში 2 თვის ვადაში უნდა შეაჯეროს ლოჯისტიკური საკითხების მოწესრიგების გზები, რაც ორმხრივი ვაჭრობის მნიშვნელოვან ზრდას ხელს შეუწყობს.
გუშინვე საგამოფენო კომპლექს ექსპო ჯორჯიაში საქართველოსა და ბელარუსის სავაჭრო სამრეწველო პალატების ორგანიზებით ბელარუსული პროდუქციის გამოფენა Made in Belarus გაიხსნა, გაიმართა ქართულ-ბელარუსული საქმიანი საბჭოს ხდომაც. სავაჭრო სამრეწველო პალატის ინფორმაციით ღონისძიების ფარგლებში საკუთარი პროდუქცია და მომსახურება 70-ზე მეტმა ბელარუსულმა კომპანიამ წარმოადგინა, რომელთა ნაწილი უკვე დამკვიდრებულია ქართულ ბაზარზე. ნაწილს კი ადგილობრივი პარტნიორების მოძიების სურვილი აქვს. გამოფენაზე წარმოდგენილი კომპანიების საქმიანობის სფეროებია ნავთობქიმიური მრეწველობა, ფარმაცევტული ნაწარმი და სამედიცინო სერვისები, სამშენებლო მასალები, ინფრასტრუქტურა, სოფლის მეურნეობა და საკვები პროდუქტები. ასევე მომსახურების სფერო და განათლება. ბელარუსთან ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაში ძალიან დიდ პერსპექტივებს ხედავთ, რაც ბევრ მნიშვნელოვან მიმართულებასთან ერთად გულისხმობს ერთობლივი პროექტების განხორციელებას, მათ შორის მედიცინის სფეროში, განაცხადა გიორგი ქობულიამ საქმიან საბჭოსთან გამართული შეხვედრის შემდეგ ჟურნალისტებთან. გიორგი ქობულიას ინფორმაციით, ბელარუსი საკმაოდ განვითარებულია ქირურგიასა და ქირურგიული მოწყობილობების სექტორში, შესაბამისად საუბარი მათთან შეეხო ერთობლივი ქირურგიული ცენტრის შექმნასაც. ქობულიას შეფასებით, ბელარუსი არის საქართველოსთან კულტურულად და გეოგრაფიულად ახლო ქვეყანა, რაც მინისტრის თქმით საქართველოს მოსახლეობას კიდევ უფრო უადვილებს ბელარუს კოლეგებთან და ბიზნესმენებთან ურთიერთობას. ქართული კომპანია გეფერინი ჩინეთში აქსესუარების ექსკლუზიურად გაყიდვაზე მოლაპარაკებებს ჩინური აქსესუარების კომპანიასთან აწარმოებს. ღონისძიებაზე ქართულმა კომპანიებმა ინდივიდუალური შეხვედრები პოტენციურ დამკვეთებთან გამართეს და წარმატებულ შეთანხმებას მიაღწიეს. კერძო კომპანიასთან გეფერინი სამხრეთ კორეაში გაიგზავნება აქსესუარების ნიმუშები და ელოდებიან პასუხს უკვე მომავალი თანამშრომლობისთვის. ავსტრალიასა და სინგაპურში კი გაიგზავნება რამდენიმე ჩანთის ნიმუში, ამასთან ქუვეითის ერთ-ერთ კომპანიასთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ასევე ექსკლუზიური ხელშეკრულების გაფორმებაზე. კომპანიამ პროდუქციას აგენტოს აწარმოებს საქართველოში მხარდაჭერით ჰონკონგში ტყავის და ტყავის პროდუქციის საერთაშორისო გამოფენაზე APLF-ს წარადგინა. დღეს 19 საათზე ეროვნული ბიბლიოთეკის ვახტანგ მეექვსის სახელობის კორპუსში Google-ის დეველოპერთა ჯგუფი თბილისის ფილიალის დამფუძნებლის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის ლექტორის ნინოცა ნაინტაშვილის საჯარო ლექციას ქალები ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში უმასპინძლებენ. ეს არის პირველი ღონისძიება, რომელსაც ეკონომიკისა და ბიზნესის ბიბლიოთეკა გამართავს. ეკონომიკისა და ბიზნესის თემატური ბიბლიოთეკა ეროვნული ბიბლიოთეკის ვახტანგ მეექვსის სახელობის კორპუსში ახლახანს დაფუძნდა და მას შოთა დიღმელაშვილი თქვენთვის კარგად ნაცნობ ხელმძღვანელებს ბიბლიოთეკა მსოფლიოს უმსხვილესი უნივერსიტეტების გამოცემებს, სფეროს წამყვანი მოაზროვნეებისა და ანტრეპრენერების ავტორებით შექმნილ პროფესიულ ლიტერატურას მოუყრეს თავს. ბორჯომი ტივის ინფორმაციით კი ეროვნული სადღეო სააგენტო ბეჭდავი ქერქიჭამიას წინააღმდეგ ბრძოლის სამუშაოებს განაგრძობს. ბორჯომში პლატოს ტერიტორიაზე სანიტარული ჭრების მიმდინარეობას ეროვნული სადღეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ადგილზეც გაიცნო. სააგენტო სანიტარულ ჭრებს მთელი ქვეყნის მასშტაბით ახორციელებს, რომლის დანიშნულებაც დაავადებული ტყის კორომების გაჯანსაღებაა. ჭრის დროს ინიშნება ისეთი ხეები, რომელთა ადგილზე დატოვებაც მავნებელი დაავადების გავრცელებას ხელს უწყობს. ეროვნული სადღეო სააგენტო ბორჯომის პლატოს ტერიტორიაზე სანიტარულ ჭრებს 2016 წლიდან 269 ჰექტარ ფართობზე ახორციელებს. სანიტარული ჭრის ჩატარების შემდეგ კი დღეების მდგომარეობის გაუმჯობესება უკვე შეიმჩნევა. სააგენტოს მეტყევე სპეციალისტების მიერ ხორციელდება ტყის აღდგენის ღონისძიებებიც. 2017 წლიდან მიმდინარეობს ტყის ბუნებრივი განახლების ხელშეწყობა დაახლოებით 28 ჰექტარ ფართობზე. ისევ ბორჯომი ტივის ინფორმაციით, სოფელ დვირში საბავშვო ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს. აქ მცხოვრები ადგილობრივები უკვე 10 წელია, რაც ამ ბაღის გახსნას ითხოვენ. 45 აღსაზრდელზე გათვლილი ბაღის მშენებლობა ტენდერში გამარჯვებული კომპანია კომფორტი 21-ის მიერ ხორციელდება. სამუშაოები 4 დეკემბერს დაიწყო და მისი დასრულება აგვისტოს ბოლოსთვის არის დაგეგმილი. საბავშვო ბაღის მშენებლობაზე 7,9497 ლარი უნდა დაიხარჯოს.
დვირში აქტიურად მიმდინარეობს საბავშვო ბაღის მშენებლობა. ეს წლების განმავლობაში აღარ ფუნქციონირებდა ბაღი და მოსახლეობის ძირითად მოთხოვნას სწორედ საბავშვო ბაღის მშენებლობა წარმოადგენდა. მე თამამად შემიძლია თქვა, რომ დვირს ექნება არა მარტო ბორჯომის მასშტაბით, საქართველოს მასშტაბით ერთ-ერთი გამორჩეული ლამაზი ბაღი. ბაღი გათვლილი იქნება 45 ბავშვზე და ღირებულება შეადგენს დაახლოებით 700,000 ლარს და სამუშაოებს აწარმოებს კომპანია Comfort 21. რატომ გაასაჩივრა სტერეო პლუსის საკონტროლო პაკეტის მფლობელმა დავით ზილფიმიანმა უზენაესის სასამართლოს გადაწყვეტილება Chemexim International-თან და რას პასუხობს ზილფიმიანის ბრალდებას მოსარჩელე კომპანია. ორივე მხარის ადვოკატები საკუთარი სამართლებრივი არგუმენტებით საქმის კურსისთვის პოზიციებს აფიქსირებდნენ. ჩომახიძე მოგუბზადა სიუჟეტი და მოდით ვნახოთ რა ხდება ამ საქმის გარშემო. კერძო მულტიპლექს ოპერატორის სტერეო პლუსის საკონტროლო პაკეტის მფლობელი დავით ზილფიმიანი უზენაესი სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას საკონსტიტუციო სასამართლოსა და სტრასბურგის სასამართლოში ასაჩივრებს. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებით დავით ზილფიმიანის ქონებას ყადაღა დაედო. საქმე ეხება ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული კომპანიის Chemexim International-ის მიერ დაწყებულ დავას. კომპანიის მფლობელის დავით ბეჟუაშვილის სარჩელი, რომლითაც ბიზნესმენი დავით ზილფიმიანს სესხის დაბრუნებას თხოვდა პირველი ორი ინსტანციის სასამართლომ არ დააკმაყოფილა. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებით კი ზილფიმიანს Chemexim International-ისთვის 14,000 ამერიკული დოლარისა და 20,000 ლარის გადახდა დაეკისრა. უზენაესმა სასამართლომ, რომელსაც ფაქტების დადგენის უფლებამოსილება სხვათა შორის არ გააჩნია, რატომღაც შეცვალა მთელი არგუმენტაცია, მოიყვანა ისეთი არგუმენტები, რომლებიც ხარებს პირველი და მეორე ინსტანციის სასამართლოებში თავად არ უთქვამთ და საკუთარი არგუმენტების საფუძველზე შეცვალა გადაწყვეტილება და ახალი გადაწყვეტილებით ასე ვთქვათ, დააკმაყოფილა Chemexim-ის სარჩელი. სასამართლომ აბსოლუტურად არასწორად განმარტა კანონი მტკიცების ტვირთის თაობაზე და მტკიცების ტვირთის განაწილების თაობაზე და უფრო მეტიც ფაქტიურად მან თავად შემოიღო კანონის ნორმა ისეთი, რომელიც კანონმდებლობით დადგენილი არ არის. კანონის ნორმის შექმნის უფლებამოსილება საქართველოს სასამართლოებს არ გააჩნიათ. ზილფიმიანის ადვოკატის განმარტებით, პირველი ორი ინსტანციის სასამართლოს თანხების გადარიცხვის ფაქტი ეჭქვეშ არ დაუყენებია და ერთადერთი რაც ბუნდოვანი იყო გახლდათ თანხის გადარიცხვის მიზნობრიობა და სასესხო გარიგებასთან მისი კავშირი. სანდრო ბარამიძის განცხადებით, მოსარჩელეს სესხის ხელშეკრულების არსებობის დამადასტურებელი საბუთი არ გააჩნია. მოსარჩელის ადვოკატი კი საპირისპიროს აცხადებს და ამბობს, რომ ზილფიმიანის მიერ Chemexim International-ისგან თანხის სესხების ფაქტს გარდა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებისა, საბანკო გადარიცხვები და ამ გადარიცხვების დანიშნულებებიც ადასტურებენ, რომელშიც სიტყვა სესხი ფიქსირდება. თანხა შეიძლება გადარიცხო, მაგალითად ჩუკების მიზნით, მაგალითად რაღაცა ნასყიდობის საფასურის გადარიცხვის მიზნით. შესაძლოა ასევე სესხის მიზნით, მაგრამ ამ შემთხვევაში არ იყო დამტკიცებული არაფრით და სინამდვილეში არც არსებობს ბუნებაში რაიმე სესხის ხელშეკრულება ამ ორ მხარეს შორის. ხელშეკრულება სამოქალაქო კოდექსის მიხედვით არის ზეპირიც და წერილობითიც. შესაბამისად, როდესაც ტრანზაქციაში წერია გადარიცხვაში სესხი, ის ჩუქება როგორ შეიძლება იყოს, ეგება ამიხსნას მოპასუხე. სესხი რომ არ დაედგინა უზენაეს სასამართლოს, ჩვენ გვქონდა მეორე გზა, რასაც ქვია უსაფუძვლო გამდიდრება, როდესაც უსაფუძვლო თანხა მოთხოვილი და მაინც მოვითხოვდით ამ თანხას სხვა სამართლებრივი საფუძვლით. ასე რომ ბატონ ზილფიმიანის ეს თანხა ყველა ვარიანტში გადასახდელია. ალექსანდრე ბარამიძის განმარტებით, უზენაესმა სასამართლომ გადაწყვეტილება საპროცესო დარღვევით გამოიტანა. საკუთარი არგუმენტაციით, ანუ არგუმენტაციით თითქოს ორივე ინსტანციის სასამართლოებმა სესხის ხელშეკრულების პრეზუმპციით არ იხელმძღვანელეს. ბარამიძე ირწმუნება, რომ ამგვარ პრეზუმპციას კანონი არ ითვალისწინებს. ზილფიმიანის ადვოკატის განცხადებას, რომ უზენაესმა სასამართლომ Chemexim International-ის სარჩელი ახალი მოტივაციით განიხილა, ასეთ შემთხვევაში კი საქმის ზეპირი მოსმენით განხილვისა და მასზე მხარეების დასწრების ვალდებულება არსებობდა, არ იზიარებს ზვიად კორძაძე და განმარტავს, რომ უზენაეს სასამართლოს ზეპირი მოსმენის დანიშვნის ვალდებულება არ აქვს. მას სურდა რაღაცა ახალი, თუნდაც საკუთარი არგუმენტაციის თაობაზე სულ სხვა გადაწყვეტილების მიღება, მას უნდა დაენიშნა საქმეზე ზეპირი მოსმენა და მოესმინა მხარეებისგან თუ რას ფიქრობდნენ ისინი იმ შესაძლო არგუმენტაციასთან დაკავშირებით, რომელიც უნდა მოეყვანა უზენაეს სასამართლოს თავის გადაწყვეტილებაში. უზენაეს სასამართლოს აქვს უფლება ზეპირი განხილვის გარეშე განიხილოს საქმე და
რა დარღვევას ხედავს აქ ვერხელ? მოპასუხე რომ ამბობთ ზეპირი მოსმენით უნდა განხილულიყო ამას. რატო უნდა განხილულიყო ზეპირი მოსმენით? საწერია მუხლი მემითითოს და მე თქვენ გამოვიტან აღსრულებიდან საახსრულებო ფუნქციას. ბარამიძის განმარტებით შესაძლოა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებით მაუწყებლის წილი ოფშორში რეგისტრირებული კომპანიის ხელში აღმოჩნდეს, რაც მოქმედ კანონს ეწინააღმდეგება. შესაბამისად მოპასუხე ამ ნაწილში საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავს. საქართველოს კანონმდებლობა გძალავს მაუწყებლობის შესახებ კანონი პირდაპირ გძალავს წილის მაუწყებელში წილის ფლობას ოფშორში რეგისტრირებული კომპანიის მიერ. ბატონ ზიფრიანი რაღაც ნორმებს ასაჩივებს, მათ შორის ისეთ ნორმებს, რომლის გამოყენებასაც ჩვენ აღსრულების პერიოდში არ ვაპირებთ. მაგალითად, რომ ოფშორული კომპანიით მიიღოს მონაწილეობა ბატონმა დავით მეჯუაშვილმა აუქციონში თუ ის ჩატარდა, ამას ჩვენ არ ვაპირებთ და შესაბამისად ეს დავა ჩვენ არ გვეხმარება. დავით ზილფიმიანმა საკონსტიტუციო სასამართლოში ორი სარჩელი შეიტანა. ერთი უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების საკითხს ეხება. სასამართლოს მიერ საახსრულებო ფურცელი 2018 წლის მარტშია გაცემული. აღსრულება ჭიანურდება და როგორც ჩვენ გვიმარტავენ, ჭიანურდება ბატონ ზილფიმიანის გამო, იმიტომ რომ არ თანამშრომლობს აღსრულებასთან და ჩვენ ვაპირებთ რომ აღსრულებას მოვთხოვოთ ყველა იმ პერკეთის გამოყენება, რომელიც კანონიც მას შეუძლია, რომ არ გაჭიანურდეს აღნიშნული საქმის აღსრულება. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების საკითხთან დაკავშირებით ზილფიმიანის სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლომ არსებითად უკვე განიხილა. რაც შეეხება მეორე სარჩელს, რაც ზეპირი მოსმენის გარეშე საკუთარი არგუმენტაციის საფუძველზე სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილების შესაძლოობის დაუშვებლობას გულისხმობს, განწესრიგებელი სხდომა ჯერ არ ჩატარებულა. ქალის როლი ეკონომიკის ზრდასა და რეფორმების შემუშავებაში ამ სახელით და შესაბამისი შინაარსით 27-28 მარტს თბილისი ყოველწლიური კონფერენციის მასპინძელია. მხარდაჭერა და ორგანიზება ასეთი კონფერენციის, რა თქმა უნდა, ვისგან თუ არა საქართველოს ბანკისგან არის 5-წლიანი ტრადიციის კონფერენცია კი წელს უფრო მასშტაბური იქნება და კვირეულის სახეს მიიღებს. ძალიან საინტერესო თემებია განსახილველი ამ საკითხების ჩამონათვალში და რატომ შეარჩიეს კონკრეტული ეს მიმართულებები 2019 წლის კონფერენციისათვის ორგანიზატორებმა ამას სტუმრები თავად უკეთ მოგვიყვებიან. ლიკა თავართქლაძე, საქართველოს ბანკის საცალო ბიზნესის საბანკო მომსახურების დეპარტამენტი, არასაკრედიტო და არაფინანსური სერვისების განვითარების ხელმძღვანელი და ნათია მეფარიშვილი, მეწარმე ქალთა საბჭოს საქართველოში თავმჯდომარე შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ლიკას რეგალია მეგონი აჯობა. ყველა რეგალიას ვიც აქამდე წამეკითხავს. კიდევ ერთხელ მადლობა, მithumetes დაარწმუნებულ რომ ხა განსაკუთრებული სამზადისის პროცესი არის ამ კონფერენციისათვის და იმ კვირეულისათვის ერთგვარად რომელიც იქნება. რა მნიშვნელობა აქვს მსგავს კონფერენციებს, მოდი ამით დავიწყოთ და ის გამოცდილება, რომელმაც გვაჩვენა უკვე რამდენად არის ინტერესი და ტენდენცია ზრდის მიმართულებით ან თავად თქვენი მხრიდან თემების სრულების მიმართულებით. წელს რა იქნება მთავარი აქცენტი ამ კონფერენციის და რა მნიშვნელობა აქვს მას ზოგადად ქალებისათვის, კაცებისათვის და ეკონომიკისათვის, რაც მთავარი? ორივე ფინდა მიპასუხე. ბატონო, მოდით მე შესავალს გავაკეთებ მაშინ. პირველ რიგში დიდი მადლობა, ნამდვილად სამზადისის პროცესში ვარ და ინტერესი ძალიან დიდია. მე მინდა აღვნიშნო, რომ ყველაფერი დაიწყო 5 წლის წინ. ეს იყო USAID-ის პროექტის მიერ მართლობა განვითარებისთვის ინიცირებული ესეთი კონფერენცია, რომელიც მოიცავდა იმას, რომ რეალურად მეწარმე ქალებს ჰქონდათ პლატფორმა, სადაც ისინი ერთმანეთს შეხვდებოდნენ და მოხდებოდა სხვადასხვა თემებზე დისკუსიები. თვითონ სათაური კონფერენციის ქალის როლი ეკონომიკის დასა და რეფორმების შემუშავებაში ეს თავისთავად მოწმობს იმას, რომ მიზანი არის, რომ წინ წამოიწიოს ამ ყველაფრის მნიშვნელობა. მე ვიტყოდი, რომ უნიკალურია ისიც, რომ პრაქტიკულად ამ სივრცეში ხდება საჯარო და კერძო სექტორის თანხმედრა და ისინი ერთად არიან, თქვათ, ამ ღონისძიების ორგანიზატორები და ის რო წელს უკვე მესამედ არის საქართველოს ბანკი, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი კუთხით ცოტა ისტორიას მეც შორიდან დავიწყებ. ჩვენ ამ მიმართულებაში აქტიურად ჩავებით მესამე წელია უკვე და პირველი ნაბიჯები გადავდგით, როდესაც მივიღეთ EBRD-ის საკრედიტო ხაზი. და რაც მთავარი იყო და მნიშვნელოვანი და რატომაც ვფიქრობთ, რომ აი მსგავს კონფერენციებში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია, იყო რა გამოიკვეთა, როცა ჩვენ ეს რესურსი მივიღეთ და დავიწყეთ ანალიზი, რომ რა შეიძლება იყოს საინტერესო და ზოგადად რა ხდება ამ მიმართულებით.
ვნახეთ, რომ ჩვენ პორტფელში ძალიან მცირე იყო ქალების მონაწილეობა და ჩართულობა ბიზნესში. და საქართველოს ბანკის პორტფელი საკმაოდ მოცულობითი იყო და რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაც ჩვენ საკრედიტო პორტფელში ხდება, ის ხდება ეკონომიკაში ზოგადად. და მივხვდით, რომ სულ 20% ეჭირათ ქალებს, ქალი სესხებლები ფაქტიურად არ იყო და მაშინ ვთქვით, რომ რაღაცა ისეთი უნდა შევქმნათ და ისეთი უნდა ვაკეთოთ, რაც რაღაცნაირად დაასტიმულირებს და ხელს შეუწყობს ქალების უფრო მეტ აქტივობას, უფრო მეტ ჩართულობას, რომ უფრო მეტად რისკავდნენ მათი ბიზნესების განვითარებას და ბიზნესების ხარდაჭერას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გარდა იმისა, რომ რაღაც საკრედიტო პროდუქტი შეიქმნა, ასე ვთქვათ, უბრალოდ პროდუქტი შეიქმნა, რომელიც არა მარტო საკრედიტო კუთხით უწევდა მხარდაჭერას ქალმეწარმეებს, არამედ არასაკრედიტო მიმართულებითაც და ბანკს რაც კი შეუძლია თავისი კუთხით, თავის პროდუქტების კუთხით მთელ კომპონენტს მოიცავდა, რომ რაღაცნაირად გამარტივებოდათ ბიზნესის დაწყება და განვითარება. ამის გარდა ჩვენი მიზანი იყო, რომ არაფინანსურ ნაწილში და რაღაც ისეთი პრობლემების ნაწილშიც მხარში დავდგომოდით მეწარმეებს, რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული ცოდნასთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული კავშირებთან, ანუ networking-ს რო ვეძახით. და რაღაცნაირად ჩავთვალეთ, რომ ეს იქნებოდა ყველაზე კარგი ხო და საქართველოს ბანკს რაღაც რესურსი გააჩნია იმისთვის, რომ აქტიურად მოკლედ შეუწყოს და უკვე მესამე წელია ნათიას საქართველოს ბანკს პროდუქტებიც უხვად აქვს კონკრეტულად ქალბატონებისთვის ამ მიმართულებით ბიზნესის წასახალისებლად, თუმცა მინდა რომ გადავიდე იმ თემატიკაზე, სწორედ იმ ურთიერთობის კომუნიკაციის შედეგებზე, რაც შეიძლება რომ იყოს ქალებისათვის სასარგებლო და ეს არ უკავშირდება რაღაცა ფულით დახმარებას, რაღაცა სხვა მხრივ. წელს არის კონკრეტული თემები და ეს აღარ არის ერთდღიანი შეხვედრა. რა ჩვენა პრაქტიკა ამ 3 წლის განმავლობაში, რასაც თქვენ აკვირდებით და რეალურად 5 წლიანი პროექტის განმავლობაში უკვე მე-5 წელი რაც იმართება, რა უფრო მეტად ჭირდება და შედეგები რა არის ხოლმე? წელს რაზე გაკეთდება აქცენტი? მოდი ამით დავიწყოთ. იმიტომ რომ ვიცი რომ თემატურად იგივე ტურიზმიც ჩაერთო, ბევრი სხვა მიმართულება ჩაერთო. ბოლო 3 წელია მინდა აღნიშნო, რომ ყველაზე დიდი აქცენტი კეთდება ფინანსებზე წლომაზე. ეს თავისთავად გარდაუვალი ეს არის ქალების პრობლემა. არ არის, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, თუმცა არის ის, რომ ჩვენ ვიცით, რომ ქალებს უფრო მეტად ჭირდებათ ხელმისაწვდომობა და უფრო მეტი ბარიერი არსებობს მათთვის. შესაბამისად, ზუსტად იმიტომ იყო იგივე ევროპის EBRD-ის მიერ თქვათ, იგივე მხარდაჭერილი სხვადასხვა პროექტები, ეს იქნებოდა ტრენინგების სახით თუ თქვათ, სხვადასხვა ვორქშოპების და იგივე რაღაც access to finance-ის მიმართულებით მხარდაჭერა. რაც შეეხება თვითონ განსხვავებულობას, ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს კონფერენცია გახდა რაღაცა მდგრადი თავისთავად და ისტორიის შექმნა 5 წელი არ არის საკმაოდ ისეთი და თავარია თქვენ რომ როდესაც საუბრობთ რომ რა მოხდა და რა გავლენა იქონია და რა შედეგები გვაქვს. შედეგი არის ის, რომ ესეც დავიწყეთ ამის ორგანიზება თავიდან 150 მეწარმე ქალი არსებობდა. შემდეგ ეს გაურმაგდა, გასამაგდა და პრაქტიკულად ეხა უკვე იმხელა ინტერესია რომ გვიწევს რაღაც შეზღუდვებზე ვთქვათ, იქ სამეწარმეო კუთხით მოთხოვნების წამოყენება, რომ რეალურად ვთქვათ იურიდიული პირი არსებობდეს უფრო იურიდიული ფორმით რეგისტრირებული. რაც შეეხება მოდი ასე ვთქვათ, განსხვავებულობას ამ კონფერენციის არის ის, რომ სწორედ 27 მარტს გამოვლინდება წარმატებული ქალის საჯარო სექტორში, ეს ბოლო 3 წელია, რაც დავიწყეთ ამ მიმართულებითაც მუშაობა, ასევე არასამთავრობო სექტორში და კერძო სექტორში. რის მიხედვით ირჩევა და რა კრიტერიუმით ირჩევა, ვინ არის ჩართული ამ შერჩევის პროცესში, ან აპლიკაციების შესაძლებლობა ხდება თუ თქვენ უბრალოდ უყურებთ რეალურად რა ხდება გარშემო და მოგახსენებთ ზოგადად ეს არის ესეთი ფორმატი, რომელიც თავად USAID-ის იპაკის კოალიციამ შეიმუშავა. იპაკი გახლავთ ესე ვთქვათ, პლატფორმა, სადაც 72-ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია გაწევრიანებული, მათ შორის ჩვენც ვართ იპაკის წევრი და იქ ხდება პირველადი კუთხით შერჩევა 3 ნომინანტის და შემდეგ ზუსტად იპაკის ასოციაციებს შორის და მათ წევრებს შორის ეს არის ფარული კეჭისყრა, ხმების უმრავლესობით გვინდება ხოლმე, ასე ვთქვათ, წარმატებული საბოლოო ჯამში ვინც იქნება და გამარჯვებული 3 ნომინანტიდან ერთი. რეალურად არ არის შეზღუდული თემა და სფერო, საიდანაც ხდება შეერჩევა იგივე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებიდან თუ არასამთავრობო, ვთქვათ, ორგანიზაციები. არ არის მთავარია, რომ რეალურად იურიდიული ფორმა იყოს, ვთქვათ, იგივე არასამთავრობო სექტორი და კერძო სექტორი. თემებს მინდა კიდევ ერთხელ შევღოთ ფინანსებთან წვდომა, ქალი და ინოვაცია, ტურიზმის მიმართულება,
დღეს წელს უბრალოდ რატომ შეერჩეთ კონკრეტულად ეს თემები, რის მიხედვით შეერჩეთ ეს თემები, ვინ იქნებიან სპიკერები, რას ელოდებით რომ ქალების მხრიდან ვინც მასზე დაესწრება და თქვათ მათზე გათვლილ პროექტს შესთავაზებთ, რას მიიღებენ აქედან და რა შეიძლება იყოს მათთვის საინტერესო ამ ღონისძიებაზე? პირველ რიგში ზოგადად ეს ღონისძიება არის ხოლმე ერთგვარი შემაჯამებელი ღონისძიება 2018 წლის და იქ აქცენტები კეთდება თუ რა მოხდა და რა პროგრამები ხორციელდებოდა ქალებთან მიმართებაში. რაც შეეხება თვითონ თქვათ იმ საკითხს, რომ ზოგადად როგორი ფორმით შეირჩა, რატო შეირჩა ტურიზმი, წელს იმითაც განსხვავდება ეს კონფერენციაც, თუ მანამდე ვაკეთებდით ძირითადად გამოფენებს, ეს იყო ხელნაკეთი მიმართულება, ანუ უფრო სახელოვნებო სფეროები იყვნენ წარმოდგენილი, წელს გვეყოლებიან მომსახურების სფეროში ვინც საქმიანობს ქალბატონები, ანუ იგივე აუდიტორული მიმართულება, საბუღალტრო, ტურისტული, ანუ აქცენტი კეთდება უკვე ამაზე პრაქტიკულად, რომელიც საკმაოდ მზარდია და ნუ მოგეხსენებათ, რომ ქალები უკვე ასე ვთქვათ თუ მანამდე იყო ესე ვთქვათ ქალების რაღაც ტაბუდადებული სფეროები დღეს ეს ნელ-ნელა უკვე წარსულს ბარდება და ამიტომ ჩავთვალეთ რომ კი მონაწილეობის მხრივ რამდენად არიან ქალები აქტიურები, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ ბევრი ვისაუბროთ რაღაც მეტი დახმარება ჭირდებათ, მეტი აქტიურობა ჭირდებათ, მაგრამ ინიციატივა მათი მხრიდან რამდენად არის იგივე ლიკა შენ რეალურად უყურებ, ანუ იგივე ბანკის პორტფელი შეგიძლია ჩახედო ამ წლების განმავლობაში შეგიძლია ნახო რამდენად აქტიურები არიან ამ კონფერენციაზე. გამოსწორდა თუ არა აქტიურობის ხარისხი. თუ გამოსწორებაში ჩვენ ვიტყვით რომ რა თქმა უნდა გვინდა რომ უფრო მეტად აქტიურები იყვნენ, იმიტომ რომ ელუდოდ წილი გაიზარდოთ ეკონომიკაში და გაიზარდოს თვლიანი ეკონომიკაც. ჩვენ პირველი რაც შემიძლია გითხრათ არის ის რომ აი ამ სამწლიანი პერიოდის განმავლობაში რა თქმა უნდა პერიოდულად ვაკვირდებით ჩვენ პორტფელს და დაახლოებით 10%-მდე ზრდა არის, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია, იმიტომ რომ როცა ჩვენ დავიწყეთ ამ რესურსით და ზოგადად ამ თემით აქტიურად ჩავერთეთ ამ თემაში, 1 მილიარდი ლარი იყო ჩვენ პორტფელი საქართველოს ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულებით და იქ 10%-იანი ზრდა საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. თემას მინდა რომ უბრალოდ შევეხო, ნათი ამას ვქვა რომ აქტუალური თემები, რომელიც წლევანდელ კონფერენციაზე იქნება და ზოგადად ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ ბევრი და საინტერესო რაღაც ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი. ერთი ბანკის სახით უბრალოდ მინდა ხაზი გაუსვა ერთ ფაქტორს, რომ ესე დიფერენცირებული თქვენც აღნიშნეთ, ხო არ არის, რომ აი და მაინც ხალს არ მიუწვდება ხელი და იმიტომ რომ ხალია ესე ალბათ დღეს არსად აღარ ხდება საქართველოში ყოველ შემთხვევაში და ჩვენ ბანკში ყოველ შემთხვევაში, მაგრამ პრობლემა არის ხო აი ფინანსური უფრო მეტად გამოკვეთილი, აი მაგალითად ფინანსური განათლების პრობლემა, მაგალითად როგორ შეიძლება რა გჭირდება იმისთვის, რომ სესხი მიიღო, როგორ უნდა გქონდეს ბიზნესი მომზადებული, რა კოეფიციენტებს უნდა აკმაყოფილებდე, რამდენად მიზანშეწონილია, რა მოცულობის. აი ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ აქტიურად ვფიქრობთ, რომ ჩავებათ და ფინანსური განათლების ნაწილში მთელი წლის განმავლობაში საკმაოდ ისეთ საინტერესო ზოგჯერ ტრენინგის ფორმატით, ზოგჯერ რაღაც სემინარის, ზოგჯერ რაღაც ინფორმაციის გავრცელება, მოკეთ ამ მიმართულებას გვინდა რომ საკმაოდ აქტიურად მოკიდათ ხელი და უჭიროთ ხარი და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ვფიქრობ, რომ ყველა ქალი მეწარმისთვის დღეს აქტუალური არის ის, რომ ანუ როცა რაღაცას შექმნიან და ეს ტენდენცია უკვე არის, რომ ბევრი მსურველია, რომ რაღაც თავის ბიზნესი დაიწყოს და ნელ-ნელა გადაილახა, მე მგონია, რომ ეს ბარიერი და ტენდენცია იქითკენ არის, რომ აქტიურად იწყებენ უფრო მეტად ჩართულობას ქალები და დგება ხოლმე ესეთ მომენტში რაღაცა დავიწყე და ეხლა როგორ განვავითარო, როგორ შეუწყო ხელი გაყიდვებს, რა გავაკეთო და ამ მიმართულებით აი კონფერენციის პლატფორმასაც ჩვენ აქტიურად ვიყენებთ და გვაქვს ძალიან საინტერესო ტრენინგი დაგეგმილი, ეს არის ბრენდინგის მიმართულებით, სადაც ძალიან პრაქტიკული რჩევები იქნება, აი როგორ უნდა შეიფუთოს, რა არის მნიშვნელოვანი ბრენდინგის დროს. ამ მიმართულებით გვინდა რომ რაღაც კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია და ცოდნა მეუღლეს და რეალურად ადამიანები, რომლებიც ელოდებიან ამ კონკრეტული ღონისძიების გამართვას, რომელსაც აქვთ სურვილი, ან ჯერ არ გადაუწყვეტიათ, ან საერთოდ არ იცოდნენ, მაინტერესებს, რას მიიღებენ ამ დღეების განმავლობაში, გარდა იმისა, რომ გაიცნობენ იმ ადამიანებს, რომლებიც შესაძლოა იგივე პრობლემების წინაშე არიან, ან უკვე გადალახული აქვთ იგივე სახის თქვათ გამოწვევებთან დაკავშირებით რაღაცა პრობლემები, გამოსავალი აქვთ ნაპოვნი. ვინ იქნებიან ის ადამიანები, ვინც გაუზიარებენ მათ გამოცდილებას, მისცემენ რაღაცა მიმართულებით ინფორმაციას, ცოდნას, ან აჩვენებენ გზას, როგორ შეიძლება მათ უკეთ განავითარონ საკუთარი ბიზნესი. სხვათა შორის ძალიან საინტერესო
ზუსტად 28 მარტს დაემატა და ეს არის საქართველოს ბანკის დამსახურება, ქალები საუბრობენ Women Talk-ის ნაწილი, რომელიც პრაქტიკულად ძალიან ახალია ჩვენთვის, რაც მოიცავს ზუსტად ამ თემებს, ანუ სხვადასხვა სექტორებში წარმატებული, რასაც ქვია, ანუ ზოგადად თქვენ იძახით, რომ ქალებისთვის ბევრი პროგრამები არსებობს. ხო, ცოტა შეგედავებით, იმიტომ რომ ისაც არის ფაქტია და ჩვენ გვაქვს სურათი სტატისტიკური, ზოგადად ქალები მსხვილი კომპანიებით არ არიან წარმოდგენილები. ანუ რეალურად ქალები უმეტესად არიან სტარტაპერები და შემდეგ ამას ყოველდღიურად განვითარებენ და ძალიან ბევრია. ხო, ანუ ეს პროგრამები უფრო მეტ ინიციატივას და მათი მხრიდან უფრო მეტად შემდეგ იწვევს განვითარებას და რა თქმა უნდა, შესაბამისად ხდება ის, რომ თანხების მოძიებაც მათთვის მნიშვნელოვანია. ანუ აქ მოხდება რა, რომ იქნებიან სხვადასხვა სფეროში და წარმოდგენილი პროფესიონალები, ვინცაც აქ ძალიან დიდი გამოცდილება თავიანთ სფეროში, ეს იქნება ტურიზმი, ეს იქნება სოციალურობა და ასე შემდეგ სხვადასხვა სფეროა და ისინი პრაქტიკულად გაუწევენ მენტორინგს ყველა ნებისმიერ ქალბატონს, ვინც დაესწრება იქ და ამ სფეროში არიან სტარტაპერები, ან უნდათ და გადაწყვეტილი აქვთ, რომ თავიანთი საქმიანობა დაიწყოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვის, იგივე ჩვენი ორგანიზაციისთვის და თქვათ იგივე USAID-ისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ მოხდეს ცოდნის გაზიარება, ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი. თან პარალელურად იქნება შესაძლებელი რაღაცა B2B-ის ფორმატიც ჩაჯდეს, სადაც ექნება შესაძლებლობა პოტენციური პარტნიორები იპოვონ და ხშირად ხდება ხოლმე კონფერენციის ფარგლებში ესე, რომ ეს გაცნობის შედეგი არის ხოლმე შემდგომი მათი თანამშრომლობა. და ერთსაც დავამატებ მე არ მინდა გამომრჩეს ისიც, რომ ზოგადად არასამთავრობო სექტორის კუთხით საუბრობ ხოლმე, ნამდვილად განსხვავებულია რატო ეს კონფერენცია, რომ ჩვენი მხარდამჭერები არიან როგორც თქვა საქართველოს ბანკი, ისე არის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი და თბილისის მუნიციპალური მერია. პრაქტიკულად ეს პლატფორმა საშუალებას იძლევა, რომ დისკუსია შედგეს იქვე და ეს ადამიანები არიან წარმოდგენილი პრეზიდიუმში. შესაბამისად ხდება, ასე ვთქვათ, ყველა მხარეს აქვს შესაძლებლობა ერთმანეთისგან ინფორმაცია მიიღონ და შესაბამისად ესეც არის თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ამ კონფერენციის და ერთმანეთს ყველა მონაწილისათვის როგორ შეუძლიათ ადამიანებს გახდნენ მონაწილეები? ეს ბოლო კითხვა იქნება, რომელიც დარწმუნებული რომ ამ საუბრის შემდეგ ბევრისთვის საჭირო ინფორმაცია გახდება. რა კრიტერიუმებით კიდევ ერთხელ რა კრიტერიუმებით სად შეიძლება მოგმართონ, სად შეიძლება საკუთარი სურვილი გამოხატონ, რომ ამ კვირეულზე მოხვდნენ? სანამ ნათია უპასუხებს ალბათ დეტალურად, მოკლე ინფორმაცია კიდე დამატებით მინდა რომ მოგაწოდოთ. მარტის განმავლობაში ჩვენ ანუ EBRD-ის რესურსი, როდესაც ავიღეთ და რეალურად უკვე მიილია ეს რესურსი, დაახლოებით 1000 ქალი მეწარმე დავაფინანსეთ ამ მიმართულებით და 25 მილიონამდე რესურსი გაიცა კი და მაშინ დავიწყეთ ფიქრი, რომ რა ვქნათ, როგორ გავაგრძელოთ და მივხვდით, რომ არაფრით ამ თემას არ ვასრულებთ და არ ვხურავთ და საქართველოს ბანკი დამოუკიდებლად აგრძელებს ამ მიმართულებაში ძალიან აქტიურ მონაწილეობას და ქალი მეწარმეების მხარდაჭერას. და ზუსტად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც ბოლო პერიოდში გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ეს არის მარტის თვე გამოცხადდა ქალების თვე ბანკში და მთელი თვის განმავლობაში რაღაც სხვადასხვა აქტივობები იყო, მათ შორის ის ქალი, რომელიც ჩვენთან გახსნიდა ანგარის, ერთი წლის განმავლობაში უფასო მომსახურებას მიიღებდა. და აქედან გამომდინარე, ზუსტად ნათიასთან მეგობრობის გაღრმავებაც, ასე ვთქვათ, ამას უკავშირდება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მეტად ვიქნებით ჩართულები, კიდევ უფრო მეტ ქალს გაუგზავნოთ სტიმულს, სხვათა შორის ძალიან ესე გვიხარია და საამაყო, ჩვენი სამეთვალყურო საბჭოს წევრი ქალბატონია, რომლის ინიციატივითაც გუშინ შედგა საკმაოდ საინტერესო შეხვედრა, სადაც ზუსტად ეს ურთიერთობის თემები იყო ძალიან აქტუალური და იქვე დაიბადა რაღაც იდეები, რომ როგორ შეიძლება გაგრძელდეს და ერთმანეთს დაუკავშირდნენ ეს ქალი მეწარმეები და ერთმანეთის სერვისით ისარგებლონ. ამიტომ იმის თქვა მინდა ამით, რომ მოკლედ ესეთი აქტიურობით და ესეთი ჩართულობით მე მგონი 300 მეწარმე აღარ დაგვეტევა მომავალ წელს და ალბათ გაფართოებებს ჩვენს გვექნება შესაძლებლობა ამ გაფართოების გეგმებზე ვისაუბროთ. რაც შეხება წლევანდელს. კი, რაც შეხება წლევანდელს, მინდა ჩვენ ხშირად ყოფილვართ სტუდიაში და გვისაუბროთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ადამიანები, ვინც თუნდაც დარგობრივი მიმართულებით რაღაც სფეროს ირჩევენ, დარგობრივ ასოციაციებში მაინც იყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ამ ინფორმაციას ვავრცელებთ ხოლმე
ყველა ჩვენს პარტნიორ ასოციაციაში, ასევე ჩვენს ვებგვერდზე, ასევე ჩვენი პარტნიორების ვებგვერდებზე ვრცელდება ხოლმე და მე ვიტყოდი და სამომავლოდაც აი თქვენი სტუდიიდან ვურჩევდი ყველას, ვინც გადაწყვიტა, რომ რაღაც სამეწარმეო საქმიანობა დაიწყოს, რომ დაამყაროს კონტაქტი და თქვათ იყოს ყურადღება მიაქციოს სხვადასხვა ასოციაციების აქტივობებს. ჩვენ იგივე თქვენი საშუალებით, რა თქმა უნდა, ამაზე ვსაუბრობთ, თუმცა იმდენად დიდია მართლაც მოთხოვნა, რომ პრაქტიკულად ძალიან დიდი მოთხოვნა, მიუხედავად იმისა, რომ ამჯერად ღია სარეგისტრაციო ლინკი, მინდა გითხრათ, რომ რეალურად ადგილები აღარ არის, თუმცა რადგან ესეც შეთანხმება გქონდა, ამიტომ არ ვარღვევთ ამ პირობას და ნუ ვფიქრობ, რომ მონაწილეებიც შემდეგ გაგვიგებენ, იმიტომ რომ ინტერესი მართლაც დიდია. და ეს არის ნამდვილად მიღწევა. ინტერესი საჭიროება და რა თქმა უნდა, შემდეგ გამოყენების შესაძლებლობა, რომელიც თითოეულ მათგანს გამოადგება. ძალიან დიდი მადლობა ამ ინფორმაციისთვის. იმედი მაქვს, რომ მიმდინარეობის პარალელურად გვექნება შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო მეტი საინტერესო ქალბატონი გავიცნოთ, რომლებიც საკუთარ ბიზნესს ახლა იწყებენ ან ავითარებენ. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ვიყავით სტუდიაში. ლიკა თავართქლაძე, საქართველოს ბანკის საცალო ბიზნესის საბანკო მომსახურების დეპარტამენტის არასაკრედიტო და არაფინანსური სერვისების განვითარების ხელმძღვანელს და ნათია მეფარიშვილს, მეწარმე ქალთა საბჭოს საქართველოში თავმჯდომარეს მასპინძლობით. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გულდება, იქამდე გრძელვადიან ამიტის პროგნოზს გადავხედოთ და დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოში გაცემული დიპლომები და სერტიფიკატები ევროკავშირის ქვეყნებისათვის ვალიდური უნდა იყოს. ეს განცხადება მამუკა ბახტაძეს ეკუთვნის. მისი თქმით, განათლების რეფორმის ფარგლებში კურსდამთავრებულებს ევროკავშირის ქვეყნებში მუშაობის შესაძლებლობა უნდა მიეცეთ. რა ძალა აქვს დღეს საქართველოში გაცემულ დიპლომებს და სერტიფიკატებს? ამასთან დაკავშირებით თათია ჩაპიჩაძე მოგვაწვდის უფრო დეტალურად ინფორმაციას, რომელიც სტუდიაში შემოგვერდა და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. თათია, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა. დიახ, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში გითხრას, რომ მათ მიერ გაცემული დიპლომები აღიარებულია მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში. ამის დასადასტურებლად კი რექტორმა ზურაბ ვადაჭკორიამ მოიყვანა უცხოელი სტუდენტების რაოდენობა. როგორც გაირკვა, ამჟამად სამედიცინო უნივერსიტეტში 2300-ზე მეტი მოქალაქე სწავლობს, რომლებიც მსოფლიოს 68 ქვეყანას წარმოადგენენ. მათ შორის აზიის ქვეყნების გარდა არიან ამერიკისა და ევროკავშირის ქვეყნებიდანაც. აღიარება კი ნიშნავს, რომ ყველა ეს სტუდენტი საკუთარ ქვეყანაში ჩასვლის შემდეგ დაშვებულია სკრინინგ ტესტებზე. თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ აღნიშნულ აღიარებას ვადა აქვს 2023 წლამდე სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაცია მიიღო გადაწყვეტილება, რომ 2023 წლიდან ევროატლანტიკურ სივრცეში აღიარებული იქნება მხოლოდ იმ სამედიცინო სკოლების დიპლომები, რომლებსაც ექნებათ საერთაშორისო აკრედიტაცია. ამ აკრედიტაციის მოპოვებას კი უნივერსიტეტმა მზადება უკვე დაიწყო.
დიპლომის შემდგომი განათლება შეუძლიათ მიიღოთ მედიცინაში 68 ქვეყანაში. ზოგიერთი ქვეყანა იქ უშვებს უკვე მათ სამუშაოდ, ეს იმ ქვეყანაზეა დამოკიდებული, სადაც ჩადიან და გარდა ამისა გვაქვს კიდევ ერთობლივი პროგრამებიც დანერგილი ვთქვათ ისეთ მიმართულებებში რომელიც არ არის რეგულირებადი მაგალითად ჯანდაცვის ორგანიზაცია და მენეჯმენტი ჩვენ ფრანგ კოლეგებთან ერთად და გავცემთ 2 დიპლომს ინტერნაციონალიზაციის ვთქვათ ეს ხარისხი რომელიც სამედიცინო უნივერსიტეტს აქვს ჩვენ დიდი ხანია განსაკუთრებით ბოლო წლებში ამაზე ძალიან დიდი აქცენტები გავაკეთეთ იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია სამედიცინო განათლება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში კი აცხადებენ, რომ მათ კურსდამთავრებულებს დასაქმების პრობლემა არც ერთ ქვეყანაში არ აქვთ. ამას ხელს უწყობს საერთაშორისო აკრედიტაციის ბევრი პროგრამის მუშაობა და ასევე ურთიერთაღიარების ქსელების არსებობა. ასევე უნდა ითქვას, რომ 4 წლიანი მასშტაბური სამუშაოების შემდეგ მიმდინარე წელს საქართველო უნდა გახდეს ევროპის კვალიფიკაციების ქსელის წევრი, რომელიც საკმაოდ დიდი გაერთიანებაა და როგორც გიორგი შარვაშიძემ განაცხადა, სწორედ ეს წევრობა უზრუნველყოფს სამომავლოდ დიპლომების აღიარების პროცესის გამარტივებას. კვალიფიკაციის პრობლემა. 11,000 ვაკანსიას როდესაც ჩადის ჩვენი მომავალი ესე ვთქვათ ტყუზდათვალებული, რომელსაც უნდა დაიწყოს მუშაობა ევროპის ქვეყანაში, აუცილებლად ხდება ვალიდაცია მისი ესე ვთქვათ დიპლომისა და ამის შემდეგ დაუკავშირდებიან ამ ჩვენ ცენტრს, რომელიც გასცემს მეცნობას იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად ვალიდური არის ის კვალიფიკაცია, რომელიც მიიღო ახალგაზრდამ. ეს საკმაოდ რთული ბიუროკრატიული პროცედურა არის. ევროპასთან მიმართებაში კარგი არის, რომ საქართველოს ხდება წევრი ერთი დიდი გაერთიანებისა, რომელსაც ქვია ENQA, ეს არის ევროპის კვალიფიკაციების ქსელი და ამის შემდეგ უფრო გაუადვილდება ქართულ ახალგაზრდებს დასაქმება. რაც შეეხება საზოგადოებრივ კოლეჯებს, იმისთვის რომ რამდენიმე მიმართულებაზე საერთაშორისო სერტიფიკატები მოეპოვებინათ, 2 წლიანი მუშაობა დასჭირდათ კოლეჯ სპექტრში. ამისთვის საჭირო იყო პროგრამების მოდიფიცირება, პედაგოგების გადამზადება, ახალი ლიტერატურის შემოტანა, სათანადო ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. თუმცა სპექტრის 4 მიმართულება ზოგად სურათს რა თქმა უნდა ვერ ასახავს და საერთაშორისო სერტიფიკატების მოპოვების კუთხით სამუშაო ჯერ კიდევ ბევრია. ჩვენ შეგვიძლია ძალიან მოკლე პერიოდში აპრობაცია ამ მიმართულებებს ევროპაში გავლილი აქვს. ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივად მივიღოთ, უბრალოდ ამას ჭირდება რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული შრომატევადი მუშაობა, ამას ჭირდება ფინანსები რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რასაც მუშაობ თავშად რომელიმე უცხოურ ქვეყანასთან და გინდა რომ მიიღო კონკრეტულად მათი სერტიფიკატი და მათი აღიარება, ანუ ჩვენმა ცოდნამ და ჩვენმა შესაბამისმა მიმართულებებმა მიიღოს ეს კვალიფიკაცია და აღიარება, ამ შემთხვევაში მას რა თქმა უნდა ჭირდება გაცვლითი პროგრამები, მას ჭირდება ექსპერტების ჩამოყვანა და ჩვენი პედაგოგების მივლენება, მას ჭირდება ახალი სტანდარტების მიღება, ამის შემდგომ მოხდება ჩვენ გვაღიაროს ევროპამ, გვაღიაროს ევროკავშირის ქვეყნებმა. ჩვენ გუშინ ამ თემაზე აზრი ვკითხეთ სტუდენტებსაც და უკვე შეგვიძლია მათი პოზიცია მოვისმინოთ. მეტი კვალიფიციური ლექტორები, ვინც შეძლებს უფრო მეტი ცოდნა მისცეს ბავშვებს. კიდევ მეტი გაცვლითი პროგრამები. აღარ არა ისეთი ერთეულებს რომ შეუძლიათ, არამედ ისეთი, ვისაც უფრო მეტ შესაძლებლობას მიცემთ. სწავლის დონე, რა დონეს არის საქართველოში და ევროპაში საკმაოდ დიდი სხვაობაა. აქედან გამომდინარე, რომ ზუსტად ემაშვება რა. არ არის სხვაობა. ანუ პროგრამებშია სხვაობა, ვთქვათ. პროგრამებში ახლა ლექტორებში კიდევ ლექტორები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ლექტორები არ ყავს იმ დონის არ არის ლექტორები იმ დონის, რა დონისაც უნდა იყვნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩემი აზრით ლექტორებში არა პრობლემა, ძირითადად მიდგომა არის მეთოდები, აი საბჭოთა კავშირის დროს რომ იყო რაღაც გამოკითხვა სემინარებზე და ძირითადად ეგეთი მიდგომები აქვს სემინარისტებს, ლექტორებს და უნდა შეიცვალოს ეგ ჩემი აზრით. მეორე რომ ინფრასტრუქტურა არ არის მოწყობილი. ეს იმიტომ ხდება რომ არ ვართ მორგებული იმ ევროპულ სტანდარტებს, რასაც ევროკავშირის ქვეყნებში განათლების სისტემაში მიყენებენ. სავარაუდოდ ეს არის პრობლემა. დაუბრუნდით სტუდიაში და თემაზე საუბარს უკვე შალვა ტაბატაძესთან, სამოქალაქო ინტეგრაციისა და ეროვნებათშორისი ურთიერთობების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარესთან ვაგრძელებთ. მადლობა ბატონ შალვა სტუმრობისთვის. მოვისმინეთ სხვადასხვა პოზიციები, სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტების. თქვენ მინდა რომ მკითხოთ, სად ვართ ამ ეტაპზე აღიარების კუთხით და რა არის მთავარი პრობლემა, რაც ქართულ კურსდამთავრებულებს ექმნებათ უცხოეთში, იქნება სწავლის გაგრძელება თუ შემდგომ მუშაობის პერსპექტივა.
კი ბატონო, იმდენი საკითხი წამოიჭრა სიუჟეტში, ბევრი აქტუალური, რომელიც უკავშირდება. აღიარებისა მოდი გავმეჯნოთ ჩვენი მიზანი უმაღლესი განათლების ინტერნაციონალიზაციისკენ და მათ შორისაც უმაღლესი სასწავლებლები აკეთებენ. ანუ ერთი მიზანი არის რომ მოვიზიდოთ საერთაშორისო სტუდენტები და ამისთვის გვინდა სჭირდება საერთაშორისო აღიარება, რომლებიც საქართველოში მიღებული უმაღლესი განათლების პირობებში შეძლებენ საზღვარგარეთ დასაქმებას და ამ თვალსაზრისით ინტერნაციონალიზაცია არის დიდი პერსპექტივა საქართველოს უმაღლესი სასწავლებლებისთვის სხვადასხვა მიმართულებით შეგვიძლია განვიხილოთ რატომ არის ეს პერსპექტივა, ოღონდ რა თქმა უნდა თუ ხარისხიანი განათლება იქნება მიწოდებული და მეორე ტიპია, როდესაც საქართველოს მოქალაქეები, სტუდენტები, ქართველი სტუდენტები, რომ მიიღებენ ქართულ დიპლომს, მათ შეძლონ საზღვარგარეთ დასაქმება. ეს კიდევ სხვა ტიპის საკითხია, რა თქმა უნდა უკავშირდება აღიარების საკითხს და საერთაშორისო აღიარებების საკითხს, თუმცა აქ სხვა ტიპის პრობლემები ჩდება დასაქმების თვალსაზრისით, იმიტომ რომ არსებობს შეზღუდვები სხვადასხვა ქვეყანაში დასაქმებასთან დაკავშირებით და არ უკავშირდება ეს მხოლოდ და მხოლოდ აღიარებას, თუმცა თუ კი და ეს იშვიათი შემთხვევებია, კონკრეტულ შემთხვევებში კონკრეტული ქვეყანა ან ორგანიზაცია არის დაინტერესებული ქართველი სტუდენტის ან კურსდამთავრებულის მოზიდვით, ისინი ამ პროცედურებს თვითონ ართმევენ თავს, რათა ისინი მიიზიდონ. ანუ აქ უფრო ხშირად აღიარების პრობლემაზე მეტად დგას კონკრეტულ ქვეყანაში დასაქმების პოლიტიკასთან მიმართებაში პრობლემები, თუმცა აქვთ ქვეყნებს მიმართულებები, როდესაც ცდილობთ სახელმწიფომ გააკეთოს იმისთვის, რომ მესმის რომ კონკრეტულ ქვეყანაში კონკრეტულ მიმართულებაზე სხვადასხვა მოთხოვნები ეგიო სამედიცინო თემაზე გააჩნია რეგულირებას ხო ალბათ რა როგორ ხდება იმ ქვეყანაში, მაგრამ უფრო მარტივი რო იყოს ეს ბიუროკრატიული პროცესი, რაზეც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის საუბრობდა, რომ ამჟამადაც ხდება, უბრალოდ ეს არის ძალიან ბიუროკრატიული, ძალიან ბევრ დროს მოითხოვს, ბევრ ენერგიას და ხშირ შემთხვევაში შეიძლება დასრულდეს წარმატებით ან არ დასრულდეს. ერთიანი სურათი რო შეიქმნას, რაზეც საუბრობდნენ იგივე ეს საერთაშორისო აკრედიტაციის ქსელში გაწევრიანება, რამდენად შეუწყობს ამ პროცესს ხელს და ზოგადად რაზეა საუბარი 4 წელია რეალურად მიდის. ხო, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში აღიარება სჭირდება, თუ მაგალითად იგივე ხარისხის რაზეც ილაპარაკა რექტორმა, ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი დიდი ალბათობით გახდება ევროპული ქსელის წევრი, ეს რა თქმა უნდა პროცედურას უფრო მეტად გამარტივებს, თუმცა ბიუროკრატიულ პროცედურებს ამით ვერ გამოურიცხავთ. ბიუროკრატიული პროცედურები ჭირდება, იმიტომ რომ ნებისმიერ მათ შორის მაგალითისათვის საქართველოში ჭირდება ბიუროკრატიული ჰარვარდ კურსდამთავრებული რომ ხარ, განათლების ხარისხის განვითარების ცენტრმა უნდა გაარკვიოს ეს საკითხი და ამასაც ბიუროკრატიული პროცედურა ჭირდება. უფრო მეტი ჩვენთან იმდენად ბიუროკრატიული პროცედურა იყო, რომ მაგალითად სამაგისტრო პროგრამა იყო მხოლოდ 2 წლიანი საქართველოში და თუ 1 წლიანი სამაგისტრო პროგრამა ჰქონდა ამერიკაში გავლილი, ეს აღიარების თვალსაზრისით შეიძლება ყოფილიყო. ანუ შიდა აღიარებაა ბიუროკრატიულად პრობლემა, თუმცა რა თქმა უნდა საერთაშორისო სტრუქტურების და საერთაშორისო აღიარებები ხელს შეუწყობს. თუმცა ბიუროკრატიას ამ თვალსაზრისით ჩვენ ვერ მოხსნით, იქნება, თუმცა სრულიად მოხსნილი არ იქნება. კიდევ ერთი საკითხია, ამ დასაქმებასთან მიმართებაში ჩვენ ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ. კარგია, როდესაც ქართული დიპლომის აღიარება ხდება, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ძალიან კარგია უმაღლესი განათლების ინტერნაციონალიზაციისაკენ და უმაღლესი განათლების წილის გაზრდისაკენ ეკონომიკაში. სხვათა შორის სამედიცინო უნივერსიტეტი რომ არის დღეს და ქართველი სტუდენტები სწავლობენ სამედიცინო უნივერსიტეტში, ეს არის სწორედ ინტერნაციონალიზაციის შედეგი, იმიტომ რომ სახელმწიფო უხდის სამედიცინო უნივერსიტეტს და სამედიცინო პროფილის უნივერსიტეტებს 2250 ლარს და ყველა მიცის რომ სამედიცინო დარგის სპეციალისტის მომზადება წელიწადში 2000 ლარი არის აბსოლუტურად შეუძლებელი. როგორ ახერხებენ სამედიცინო უნივერსიტეტები ამას? ახერხებენ სწორედ საერთაშორისო სტუდენტების ხარჯზე. და მეორე საკითხი, რასაც ვამბობ, რაც შეეხება სწორედ ქართველი სტუდენტების აღიარებას და საზღვარგარეთ, ეს არის ცოტა საკამათო საკითხი იმ თვალსაზრისით, რომ ბოლონიის პროცესს და ინტერნაციონალიზაციას აქვს საფრთხე ჩვენი ტიპის ქვეყნებისთვის, იმიტომ რომ განვითარებული ქვეყნები უფრო ადვილად აღიხერხებენ ტვინების მოზიდვას, ხოლო ჩვენი ტიპის სახელმწიფოები ვერ ახერხებენ ტვინების შენარჩუნებას. შესაბამისად, რამდენად კარგი არის, რომ ჩვენი
ყველაზე ინტელექტუალური ნაწილი შეძლებს საზღვარგარეთ გასვლას და თავის პოტენციალს მოახმარს სხვა ქვეყნების განვითარებას, რა თქმა უნდა, გარკვეული თანხა შემოვა საქართველოსიც მათი საქმეების შედეგად, თუმცა ტვინების გადინება ამ თვალსაზრისით არის სერიოზული. მაჩვრის დამსაქმებლების მხრიდან იქნება კონკურენტული შეთავაზებები, ამაზე მე მხოლოდ ჩემთვის დავაფიქსირებ, ეს ცალსახად კარგი იქნება, თუ კი ექნება ნებისმიერ ქართულ სტუდენტს არჩევანი შესაძლებლობა, რომ საკუთარი ცოდნა და რა თქმა უნდა კომპეტენციის ზღვარი, რომელიც მისამართით მოთხოვნით არსებობს, რომ გამოიყენოს ისე როგორც შეუძლია. თუმცა მე სხვა საკითხი მაინტერესებს. ჩვენ საუბრობთ რაღაცა ბოლო წერტილზე, რომ ეს აღიარების საკითხი რომ იქნება, მე ეს ესე მოხდება და საუბრობთ ბიუროკრატიაზე. რა თქმა უნდა, ბიუროკრატიის არარსებობა ძალიან კარგია, კომფორტია, მაგრამ იმ ბიუროკრატიის გადალახვა შესაძლებელია, როცა რაღაცა კონკრეტული ტექნიკური საკითხებია მოსაგვარებელი. მაგრამ მეორე სხვა გამოწვევების წინაშე ხომ არ ვდგავართ, რომ ვიდრე აღიარებამდე მივალთ იგივე შინაარსი ამ სასწავლებლების, კურსების და ასე შემდეგ, რეალურად საკმაოდ მოცულობით ცვლილებას საჭიროებს, ტექნოლოგიების აღჭურვას საჭიროებს და ბევრ სხვა მიმართულებით განახლებას საჭიროებს. აი ეს ხომ არ არის დღეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე ის რაღაცა 2-3 დღე თუნდაც ერთი თვე დაჭირდება თუ არა ვინმეს დიპლომის აღიარებისათვის. კი ბატონო, ეს პრობლემა და სწორედ ჩვენ ინტერნაციონალიზაცია რო შევძლოთ და ინტერნაციონალიზაცია შევძლოთ კი არა შიგნით შევძლოთ ადამიანური კაპიტალის განვითარება, სწორედ ამაშია პრობლემა, რამდენად გვაქვს შესაბამისი უმაღლესი განათლება და რა პრობლემები არსებობს ამ თვალსაზრისით. ამ თვალსაზრისით პრობლემები არის სერიოზული, იგივე საკადრო რესურსის თვალსაზრისით, საკადრო რესურსი საქართველოში უმაღლეს სასწავლებლებში არის საკმაოდ დაბალი. განსაკუთრებით კვლევისა და განვითარების მიმართულებით, ისევე როგორც სწავლების მიმართულებითაც ხშირ შემთხვევაში პროფესორ მასწავლებლები განსაკუთრებით სახელმწიფო უნივერსიტეტებში არ არიან პრაქტიკასთან დაკავშირებული, ანუ უფრო მეტად თეორიულ ასპექტებს განიხილავენ და ამ თეორიული და კვლევების თვალსაზრისითაც არიან საკმაოდ ჩამორჩენილები. მაგალითად გეტყვით, რომ დაახლოებით 6000-7000 პროფესორ მასწავლებელია საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში და მათგან დაახლოებით 300-400 ახერხებს საერთაშორისო კლასის კვლევების ჩატარებას და საკუთარ დარგში განვითარების ხელშეწყობა. შესაბამისად, ამ ცოდნით და ამ რესურსით რაღაც საერთაშორისო დონეზე გასვლის კი არა, შიდა ხარისხიანი უმაღლესი განათლების შექმნის თვალსაზრისით არის პრობლემა. რა თქმა უნდა, პრობლემა არის ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით და ეს უკავშირდებოდა იმ დაფინანსებას, რომელიც ჰქონდა უმაღლეს განათლებას და მეცნიერებას, რომელიც მთლიან შიდა პროდუქტში 1%-ს არ ცდებოდა, კი არა, 0.35% იყო და ეს იყო სერიოზული პრობლემა და დიდი იმედია ფინანსების გაზრდასთან ერთად გაიზრდება და მესამე მნიშვნელოვანი საკითხს გამოვუყობ, რომელიც უკავშირდება ხარისხის განვითარებას და აღიარებას და ეს არის ფორმალიზმი და მხოლოდ ბიუროკრატიული მექანიზმი და არ არის დატვირთული შინაარსით. ანუ იმის თქმა მინდა რომ მაგალითისათვის გეტყვით რომ უმაღლეს სასწავლებლები, როდესაც შეაფასა სახელმწიფო აუდიტის სამსახურზეა საუბარი ამ შემთხვევაში, აღნიშნა რომ მაგალითად ახალი სტანდარტით უმაღლესმა სასწავლებლებმა რომ მიიღონ აკრედიტაცია ავტორიზაციის პროცესი რო გაიარონ, ერთ-ერთი სტანდარტი არის რამდენად არის მორგებული სტუდენტთა საჭიროებებზე. ანუ სტუდენტური სერვისები რამდენად არის უმაღლეს სასწავლებლებში განვითარებული. აუდიტის სამსახურმა ნახა რომ ეს სერვისები განვითარებულია, იმიტომ რომ აკრედიტაციის პროცესი ითხოვს ამას, ანუ ექსპერტი რომ მივა ავტორიზაციისთვის ის შეამოწმებს და ფიზიკურად არსებობს, მაგრამ ამავე დროს აღმოჩნდა რომ სტუდენტების 88%-მა არ იცოდა იმ სამსახურების და იმ სერვისების შესახებ, რომელიც მათთვის არის გახსნილი. ანუ უნივერსიტეტებმა ეს სერვისები იმიტომ კი არ გახსნეს, რომ სტუდენტის საჭიროებები შეისწავლეს და იმის შესაბამისი იმას, არამედ გახსნეს იმიტომ რომ აკრედიტაციის ცენტრმაც კი არ შეამოწმა რამდენად შინაარსით არის დატვირთული ეს სერვისები, არამედ შეამოწმა ის არსებობს თუ არ არსებობს. ანალოგიურად ბიბლიოთეკა თუ კვლევითი რესურსების არსებობა იმით კი არ მოწმდება, რამდენად არსებობს და იყენებს მას შესაბამის პრაქტიკაში პროფესორ მასწავლებელი, არამედ მოწმდება ის თუ ფიზიკურად და ტერიტორიულად არის თუ არა ბიბლიოთეკა. უფრო მეტიც პანდუსი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტუდენტებისთვის არის უნივერსიტეტები, რომელსაც აქვთ, იმიტომ რომ ავტორიზაციის სტანდარტი სთხოვთ ამას და ისე ვერ გაივლიან, თუმცა მაქვს უნივერსიტეტებში ნანახი, როდესაც პანდუსის ზევით დამაგრებულია რკინა, ანუ ადამიანი ვერ შევა შიგნით, ანუ ფორმალურად არის ისიც კი გაკეთებული. შესაბამისად, ეს ფორმალიზმი ჩვენთან ვერ იქცა რეალურად შინაარსთან დატვირთული. ანუ სილაბუსი გვაქვს 45 საათი არის გაწერილი, არის 5 კრედიტს ვანიჭებთ
წიგნებით ვანიჭებთ. წიგნების ჩამონათვალი არის დამთავრდა პროცესი. ამის მიღმა არის შინაარსი, რომელიც ახალ სტანდარტებსაც, რომელიც შეიცვალა უნივერსიტეტების აკრედიტაცია. შეიცვალა სამი სტანდარტი გახდა 7X-ა 7 სტანდარტად, რაც რა თქმა უნდა უფრო მეტი მოთხოვნა გახდა, მათ შორის სხვათა შორის ამას დაემატა, რაც ძალიან კარგია ერთ შეხებზე, როგორც ინტერნაციონალიზაციისთვის, ასევე აღიარებისთვის, აკრედიტაციის პროცესში სავალდებულოდ ჩაერთენ საერთაშორისო ექსპერტები. აკრედიტაციის პროცესში სავალდებულოდ ჩაერთენ დამსაქმებლები. დადეს განსხვავებული შედეგები, თუმცა აქაც გარკვეულწილად ხდება დაკავშირება იმ საერთაშორისო ექსპერტებთან, რომელიც დაკავშირებულია ამა თუ იმ უნივერსიტეტთან. იგივე დამსაქმებლების ჩართვა იყო ძალიან კარგი, ანუ როდესაც პროგრამა შეიმუშავებს უნივერსიტეტი, ის უნდა გაიაროს დამსაქმებელთან და გარდა ამისა უნდა იყოს აკრედიტაციისთვის დამსაქმებლების მოთხოვნა, რომ მათქვა, რომ აი ამ ტიპის პროგრამის კურსდამთავრებული მე მჭირდება. ესეც იქცა უკვე ფორმალიზმად, ანუ ფორმალურად საქართველოა და ახლობელ დამსაქმებლებს ნახულობენ, ხდება მათი ფორმალურად ჩართვა ამ პროცესში, ანუ აკრედიტაციის ცენტრს წარუდგენენ, რომ პროგრამა დამსაქმებლებთან ერთად შემუშავდა, როდესაც საერთაშორისო ექსპერტი მიდის, მათ ამ ნაცნობ დამსაქმებლებს დაახვედრებენ, ისინი ეტყვიან, რომ არაჩვეულებრივი პროგრამაა, მის კურსდამთავრებულებს აუცილებლად დაასაქმებენ და ასე შემდგომ, გაივლის აკრედიტაციას, თუმცა რეალობასთან ამას კავშირი არ აქვს. მექანიზმები უნდა ჩაიდოს ახალი ამ სტანდარტებში, რა შეიძლება დაემატოს, რა შეიძლება შეიცვალოს იმისთვის, რომ თქვათ ეს სურათი შეიცვალოს და მე უკვე ვიფიქროთ ევროკავშირის შესაძლებლობაზე. ხო, უნდა ვთქვათ, რომ ბიუროკრატიული მექანიზმები მარტივად მოუხსნათ, ძალიან ბევრი მექანიზმები არსებობს, რომელმაც შეიძლება შეაფასოს. ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით საუბარი არ არის, ადვილად არის შეფასებადი, რა გვაქვს, რა არ გვაქვს, მათ შორის ლაბორატორიები, კვლევის შესაძლებლობა. საკადრო რესურსის თვალსაზრისით შეიძლება კონკრეტული მექანიზმების ჩადება. მაგალითად, თუ კი უნივერსიტეტი არის კვლევითი ინსტიტუტი, ანუ სადოქტორო პროგრამები აქვს და ასე შემდეგ, მარტივი, რაზეც უკვე ვისაუბრე, ინდიკატორები შეიძლება ჩაიდოს. მაგალითად, რამდენად ახერხებს პროფესორი კვლევების ჩატარებას და მის ინტერნაციონალიზაციას. ახერხებს, გვინდა ესეთი პროფესორი და ვახალისებთ, ვერ ახერხებს, არ გვინდა ესეთი პროფესორი. დღეს რა ხდება? დღეს ვინახავთ ყველა იმ პროფესორს? ვინახავთ ყველა იმ და უფრო მეტ ის, ვინც რეალურად ახერხებს კარგი კვლევების ჩატარებას და მის ინტერპრეტაციას, ისიც იგივე პირობებში, ან შეიძლება ხშირ შემთხვევაში არც კი უნდოდეს რეზერვ პროფესორი, იმიტომ რომ ის ამით სულის ადგილზე. შესაბამისად, ბიუჯეტთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტი კითხვა უჩნდება. ესეთი ბევრი რეალობა ვინახავთ. არა აქვს იმის პრობლემა, რომ საკითხები დასვას, იმიტომ რომ თუ წავა იმ სამსახურიდან ისიც არ არის მისთვის პრობლემა, იმიტომ რომ ყველა კარები მისთვის გახსნილია, იმიტომ რომ არის სერიოზული ტიპის პროფესორი. რეალურად ბიუროკრატია არ არის საკუთარი პრობლემა, რომელიც თქვა აღიარებას უკავშირდება, ცოტა უფრო მასშტაბური პრობლემა გვაქვს, თუმცა ეს თემა ძალიან ვრცელია და დარწმუნებულია, რომ არაერთხელ შეგვეძლება, რომ ამ სტუდიაში გავშალოთ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად, მასპინძლობდით თათია ჩაფიძაძესთან ერთად, შალვა ტაბატაძე, სამოქალაქო ინტეგრაციისა და ეროვნებათა შორისი ურთიერთობების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარეს. ახლა მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს ძალიან კონკრეტული განსაკუთრებული მიზეზით 21 მარტს ყოველწლიურად მილიონობით ადამიანი დაუნის სინდრომის შესახებ ცნობადობის ამაღლების მიზნით ერთიანდება. სწორედ ამ დღეს დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღეს მთელი მსოფლიო აღნიშნავს და წელსა ტრადიციულად ერთგვარი კვირეული უძღოდა ამ ყველაფერს, რომელიც 18 მარტს გაიხსნა. მსოფლიო ფერხულს არც დღეს ვაკლდებით, BMG-ის გუნდის წევრები, მარიამ ადამიანი კი კონკრეტულად იმ ადგილიდან შემოგვიერთდება, სადაც დღეს მიღებაა დაგეგმილი მარიამ დილა მშვიდობის. დილამშვიდობის ანა დაუნის სინდრომის მსოფლიო დღისადმი მიძღვნილი კვირეული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლების პირველი საინფორმაციო ცენტრის პრეზენტაციით გაიხსნა. ეს არის პირველი საინფორმაციო ფსიქოემოციური მხარდაჭერის ცენტრი, რომელიც იმუშავებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მშობლებისათვის, ასევე იმუშავებს ცხელი ხაზი, რომლის მეშვეობითაც დაინტერესებული პირები მიიღებენ კომპეტენტურ და ამომწურავ ინფორმაციას იმ სერვისების შესახებ, რაც არსებობს საქართველოში. ცენტრის ინიციატორი იყო საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაცია და ფინანსური მხარდაჭერი იყო ფონდი ღია საზოგადოება საქართველოში. აქვე დავამატებ იმასაც, რომ რიგით მერვე დაუნის სინდრომის მსოფლიო დღისადმი მიძღვნილი სლოგანი ეს არის ნუ დატოვებ მიღმა და გზავნილი გულისხმობს, რომ თანაბარი შესაძლებლობები უნდა ჰქონეთ სრულფასოვან ცხოვრებაზე ყველა ადამიანს. გზავნილის შესახებ უფრო მეტ დეტალს და უშუალოდ კონფერენციაზე, რომელიც ამ თემაზე ტარდება დღეს სასტუმრო ჰოლიდეინში, საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ნათია ქუძიძე გვეტყვის. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. რას გულისხმობს გზავნილი ნუ დატოვებ მიღმა და რა თემას მიეძღვნება დღეს კონფერენცია? მოგესალმებით. დღევანდელი კონფერენცია მიეძღვნება განათლებას და კონკრეტულად
კონკრეტულად ჩვენი მსოფლიო გზავნილი არავინ დატოვა მიღმას წინ თქვენ ხედავთ არის 3 წერტილი. აქ ჩვენ შეგვიძლია ვეგულისხმოთ ყველაფერი დაბადებიდან დასაქმებამდე, შეზღუდული შესაძლებლობების და კონკრეტულად დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების მხარდაჭერა. არავინ დატოვოთ მხარდაჭერის მიღმა, არავინ დატოვა განათლების მიღმა, არავინ დატოვა დასაქმების მიღმა, საკუთარი უფლებების დაცვის მიღმა. წელს ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს 3 წერტილი ყოფილიყო განათლება და აქცენტს ვაკეთებთ დაუნის სინდრომის მქონე პირების განათლებაზე, მათ უფლებაზე, რომ მიიღონ სრულფასოვანი განათლება თავის შესაძლებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა და არავინ დაგვრჩეს ამ განათლების მიღმა. რაც შეეხება ცენტრის შესახებ თქვენ უკვე დაწვრილებით ახსენეთ პრინციპში რისთვისაც გაიხსნა ეს ცენტრი. მე უბრალოდ მინდა პრეისტორია მოგიყვეთ, საიდან მოვიდა ეს იდეა და რატომ გახდა ესეთი აუცილებელი. ჩვენ უკვე წლებია მშობლების საინიციატივო ჯგუფი, რომელმაც შემდგომ უკვე ასოციაცია დავაფუძნეთ, მუშაობს ამ მიმართულებით ყველა ჩვენგანი, რომელიც უკვე ვართ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლები. ჩვენი მხრიდან ვეწევით კონსულტაციას ახალ მშობლებთან ის მომენტი, რაც ჩვენ არ დავგვხვდა როგორც მშობელს და რთულად გადავლახეთ, გვინდა რომ ეხლა სხვა ახალ შობილების დედებს გაუადვილდეთ და შესაბამისად დიდი ხანი გვინდოდა რომ ეს ყოფილიყო უფრო ფორმალური სახელმისცემოდა და სწორედ ამაში დაგვახმარა ღია საზოგადოების ფონდი და ნამდვილად ხორცში შევასხით ამას უკვე ოფიციალურად დღეიდან კერდა უკვე ორშაბათიდან ამოქმედდა ცხელი ხაზი ყველა ახალ შობილის დედას თუ შემდგომ უკვე არ აქვს მნიშვნელობა ვინც პირველად გადაწყვეტს რომ დაგვეკავშირდეს და მიიღოს ინფორმაცია ნებისმიერ საკითხზე თუ რა პროგრამები არსებობს სახელმწიფოში რითი შეუძლიათ რა განვითარების მომსახურება არსებობს განათლება თქვათ საჩეულიათ მიიღონ ამ ბავშვებმა რაც კი არსებობს ფორმალური თუ არაფორმალური ამის შესახებ ინფორმაციას გავცემთ უკვე ჩვენ ამ ცხელი ხაზის რაც შეეხება კონფერენციას რა თემაზე ტარდება და რა მნიშვნელოვანი აქცენტები იქნება გაჟღერებული დღეს კონფერენციის თემად ზუსტად იგივე გახლავთ არავინ დატოვა განათლების მიღმა და სწორედ აქცენტები იქნება დღეს შექმნილ იმ გამოწვევებზე რომლებიც არსებობს ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის და განსაკუთრებით დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებისთვის რომლებიც ვერ იღებენ ჯერჯერობით ისეთ სრულფასოვან განათლებას რომელიც თქვათ ევროპაში ან დასავლეთის სხვა ქვეყნებშია ერთ-ერთი სიახლე მინდა ასევე გავაჟღერო უკვე დაწყებულია ჩარჩო დოკუმენტზე მუშაობა განათლების სამინისტროს ინიციატივით და ჩვენი ჩართულობით რომელიც გულისხმობს ზოგადად ბავშვის ანუ დაბადებიდან დასაქმებამდე მთლიანად ტრანზიციის სისტემის შექმნას რომ სისტემა ხედავდეს ბავშვს ბაღიდან დაწყებული სკოლაში მიყვებოდეს ინფორმაცია შეფასება იქნება ეს თუ მისი შესაძლებლობების შესახებ ინფორმაცია სკოლიდან უკვე პროფესიულ სასწავლებელში შემდგომ სამსახურში და ესე დამოუკიდებელ ცხოვრებამდე მიიყვანოს ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია დიდი ხანია ესე იგი სისტემა არ არსებობდა სახელმწიფოში იყო ამოგლეჯილად სხვადასხვა თქვა ადრეული განვითარება იქნება მე ინკლუზიური განათლება ეხლა ვცდილობთ გვინდა რომ უკვე ეს პროცესი დაიწყოს დაბადებიდან დასაქმებამდე და მთავარი მიზანი რაც არის ეს არის არავინ დატოვა დამოუკიდებლად ცხოვრების მიღმა, ბედნიერების მიღმა, საკუთარი შესაძლებლობების რეალიზაციის მიღმა. დღეს დაგეგმილი აქტივობების შესახებაც რომ გითხრათ, ანუ რა აღონისძიებები არის დაგეგმილი დღის განმავლობაში და როდის სრულდება კვირეული? საქმე იმაში, რომ წელს მოხდა უპრეცედენტო რამ, უკვე მერვე თუ ვერცდებით ჩვენ სოფლიო დღეს და ყოველ წელს ჩვენი ასოციაცია მაქსიმალურად გეგმავდა ხოლმე კვირეულს, იქნება თუ თქვა 21 მარტს კონკრეტულად ჩვენ გადამოუკიდებელ ძალიან ბევრმა ორგანიზაციამ თუ არასამთავრობო იქნება თუ სკოლებმა თვითონ გადაწყვეტეს რომ გაემართათ ძალიან ბევრი აქტივობა რეგიონებშიც მუნიციპალიტეტებშიც საკმაოდ ბევრი აქტივობა იმართება დღეს ეს იქნება ჭრელიწინდების აქციები და ძალიან ბევრი მინდა აუცილებლად აღვნიშნო ბიზნესის მხარდაჭერა კონკრეტულად გამოვყოფ ვერავის ამ ეტაპზე თუმცა უპრეცედენტო
მხარდაჭერა კონკრეტულად აი ამ წინდების შეძენასთან დაკავშირებით თქვენ იცით რომ წინდების აქცია ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენი რისი ამ fundraising-ის საშუალებით ჩვენი პროექტი შევქმნით 7+, ასე ქვია ამ პროექტს 7 წლამდე ადრეული განვითარების პროგრამა სახელმწიფოს აქვს, თუმცა 7 წლის მერე უკვე ჩვენი ახალგაზრდები და ბავშვები ვეღარ იღებენ ვერანაირ დამატებით განათლების თქვათ რაღაც საშუალებას და ამიტომ გვინდა რომ 7 წლის ზემოთაც ჩაერთონ ისინი დამატებით მხარდაჭერაში და სწორედ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მიზანი ამ ჭრელიწინდების ასე ვთქვათ გავრცელების და ამაში ძალიან გვეხმარება ბიზნესი. მადლობა ნათია საინტერესო საუბრისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ რომ საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად და გეტყვით იმასაც რომ დღევანდელი დღისადმი მიძღვნილი ტრადიციული სიმბოლიკა არის ჭრელიწინდა და საქართველოს ყველა რეგიონში მიმდინარეობს კამპანია წინდა მინდა ასე რომ შემოვერთიდით აქციას და გეტყვით იმასაც რომ მეგობრები ქრომოსომებს არ ითვლიან. აბა მარიამ გიდასტურებ მეგობრები ქრომოსომებს არ ითვლიან და ეს არა მხოლოდ 21 მარტს არამედ არასდროს ეს დღე კი უბრალოდ იმის აღნიშვნა არის და შეხსენება რომ ყველანი ვართ თანასწორები და არავინ არ უნდა დარჩეს მიღმა. მოკლედ მასზე ამბები გვაქვს 21 მარტისათვის, თუმცა საქმიანი დილა სწორედ 21 მარტსაც ძალიან საინტერესო ამბებს შემოგთავაზებთ სულ ცოტა ხანში რეკლამის შემდეგ უკვე ტრადიციულად ხუთშაბათისათვის ლიკა ქარდავა შემოგვიერთდება. სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ტრადიციულად ხუთშაბათს არატრადიციულად უხსტუმრიანად და ძალიან საინტერესო სიურპრიზით ლიკა ქარდავა შემოგვიერთდა საქმიანების ეთერში. ლიკა, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დღეს რამდენიმე სტუმარს მასპინძლებთ საქმიან ეთერში. პირველი თემა, რომელზეც საუბარს გეგმავთ, რეალტორთა ასოციაციის უახლეს გეგმებს უკავშირდება და მასპინძლობთ ჯო შნაიდერს, რეალტორების ეროვნული ასოციაციის დირექტორს, თანამშრომლობის და გლობალური სტრატეგიის საკითხებში. მივესალმები მასაც. Hello, Joe. Hello, thank you. დიდი მადლობა ანა წარდგენისთვის. Welcome Joe to Georgia. Welcome to BMG. It's really a pleasure to host you as a distinguished guest in our country and in business media Georgia. So Georgia represents National Association of Realtors Realtorების ეროვნულ ასოციაციას 1.3 million members. რომელიც მოიცავს 1,300,000 მონაწილეს. Joe, could you please tell us more about შეგიძლიათ გითხრათ უფრო მეტი ეროვნული ასოციაციის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს ასპექტები იმ ადამიანებისათვის, ვისაც აქვთ ინფორმაცია თქვენი პლატფორმის შესახებ. რა არის უპირატესობები იმისა, რომ იყო წევრი ამ ასოციაციისა და რა არის განსაზღვრება რეალტორის განსაზღვრება. რეალტორების ეროვნული ასოციაცია მოიცავს პარტნიორობას სხვადასხვა ერებს შორის, ჩვენ მყავს 1,300,000-მდე წევრი და 50-დან 20,000-მდე წევრი საერთაშორისო დონეზე. მთავარი მიზანი არის ის, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი სერვისი და ამას ვაკეთებთ იმით, რომ გვაქვს ძალიან მკაცრი კოდექსი, რომელიც უზრუნველყოფს მომხმარებელთა უფლებების დაცვას და ამას გარდა ჩვენ წმუნდებით იმაში, რომ საკუთრება ყოველთვის არის ხელმისაწვდომი მომხმარებელთათვის. თქვენი აქტივობების საკმაოდ ფართო მასშტაბი და ასევე თქვენი აქტივობების პროფილი არის განსხვავებული. 2018 წლის ნოემბერში თქვენ ხელი მოაწერეთ ორმხრივ შეთანხმებას საქართველოს ეროვნულ ასოციაციასთან. როგორ გახდა საქართველო გლობალური ეროვნული ქსელის წევრი რეალტორებისა და რა პროცედურები გაიარეთ? ძალიან კარგი შეკითხვა. მართალია ნოემბერში ჩვენ მოვაწერეთ ხელი შეთანხმებას ჩვენს უახლეს პარტნიორთან, საქართველოს ეროვნულ ასოციაციასთან. მასაჩუსეტსში ეს იყო ძალიან ფართომასშტაბიანი ივენთი, რომელსაც ესწრებოდნენ რეალტორები მთელი მსოფლიოდან. მინდა დავაკონკრეტო
კონკრეტულად ჩემი როლი რა იყო კონკრეტულად მე თვალს ვადევნებ ჩვენს საერთაშორისო პარტნიორობას ამჟამად ჩვენ გვაქვს 99-მდე პარტნიორი 80 ქვეყანაში შესაბამისად ჩემი მთავარი მიზანი არის ის რომ ჩვენს წევრებს დავეხმარო იმის საუკეთესო ინვესტიციის ასე ვთქვათ განსაზღვრაში და ასევე გავამარტივო კავშირი წევრებს შორის kind of adheres to. So შესაბამისად მე ვმუშაობდი საქართველოს ასოციაციასთან უკვე დაახლოებით წელიწად-ნახევარზე მეტია. Exactly. What we do is და ქონდა რაღაც ეტაპები დასჭირდა გარკვეული დრო იმას რომ განგვევითარებინა ჩვენი ურთიერთობა და სტანდარტები დაეკმაყოფილებინა ორივე მხარეს და ძალიან მოხარულები ვართ რომ ჩვენს უახლოეს პარტნიორებს წარმოადგენს საქართველოს ეროვნული ასოციაცია ეს რა თქმა უნდა მხოლოდ დასაწყისია ჩვენი პარტნიორებისა So you have 1 year experience of working with ერთწლიანი გამოცდილება საქართველოს ასოციაციასთან თანამშრომლობის შესაბამისად გაქვს წარმოდგენა იმის შესახებ თუ როგორ ვითარდება სექტორი, რა მთავარი გამოწვევები დგას სექტორის წინაშე თქვენი გადმოსახედიდან. როგორ ხედავთ რა არის საქართველოს მთავარი გამოწვევები ამ მხრივ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის თუ რა არის თქვენი გამოცდილება საჯარო და კერძო პარტნიორობის მიმართულებით და როგორ შეუძლია საქართველოს რომ შემოიღოს საუკეთესო სტანდარტები ამ მიმართულებით. როგორც აღნიშნეთ ჩვენ თანამშრომლობთ 80 სხვადასხვა ქვეყანასთან და ვითარებ ბაზარს ყველა ამ ქვეყანაში საქართველოს არის პოზიციაში როცა საკმაოდ კარგ პოზიციაში როცა შეუძლია საერთაშორისო ინვესტიციების მოზიდვა და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ პარტნიორობის დამყარება საქართველოსთან რადგანაც ჩვენი პარტნიორები არიან დაინტერესებულნი იმაში რომ ჩადონ ინვესტიცია საქართველოში და ჩვენ გვინდა უბრალოდ დავწყვეტეთ იმაში რომ ამ ინვესტირების დროს საუკეთესო სტანდარტები იქნება დაცული და ორივე მხარე ბოლომდე გაითავისებს კოდექსის პრინციპებს და ჩემთვის საკმაოდ ასე ვთქვათ მოულოდნელი იყო ის პროგრესი რომელიც მოკლე დროში გაიარა საქართველოს ბაზარმა და ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითზე შემიძლია ვთქვა რომ ყოველთვის არის ისეთი რაღაც ისი გაკეთება შეიძლება და ამის თქვა შემიძლია საქართველოს ასოციაციის შესახებაც მას შეუძლია რომ განავითაროს უახლოეს მომავალში თავის შესაძლებლობები თქვენ ანუ თქვენ მხარს უჭერთ იმას რომ განვითარდეს საქართველოს ასოციაცია და დანერგოს ახალი პრაქტიკა კიდევ ერთი მცირე შეკითხვა თქვენ ძალიან საინტერესო გლობალური კამპანიის შესახებ დააკეთეთ განცხადება ვინ ვართ ჩვენ არის ამ კამპანიის სახელი თქვენ ასევე დაანონსეთ ერთ-ერთი ივენთი ხვალისათვის და ეს არის დაკავშირებული იმასთან თუ ვინ ხართ და რეალტორებს მოიცავს რა თქმა უნდა შეგიძლიათ თუ არა ამ ინიციატივის შესახებ უფრო დეტალურად საუბარი რა თქმა უნდა ეს არის ჩვენი უახლესი კამპანია და უკვე გადის რეკლამები ამის შესახებ როგორც რადიოში ასევე ტელევიზიაში მე ვფიქრობ რომ ეს არის საუკეთესო კამპანია რომელიც ჩვენ გვიწარმოებია საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში და ეს კამპანია ხსნის იმ განმარტავს იმ ღირებულებებს რომელსაც რეალტორების ასოციაცია აწესებს არა მხოლოდ რეალტორების ფარგლებში არამედ მომხმარებლებისთვისაც და განმარტავს იმ ასპექტებს რომელიც რეალურად განსაზღვრავს რეალტორის მნიშვნელობას და ხვალისათვის ჩვენ სწორედ ამ დეტალებზე ვისაუბრებთ ასევე იმ უპირატესობაზე რომელიც გააჩნია ასოციაციას იმაზე თუ როგორ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ ერთად და დავაწინაუროთ ის ღირებულებები რომელიც არის ყველასთვის მნიშვნელოვანი
great. I'm almost sure that you will თითქმის have a lot of დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო ვიზიტორი გეყოლებათ ხვალ, რეალტორები და საინტერესო კომპანიები. ძალიან მოხარული ვარ, რომ გმასპინძლობთ დღეს. დიდი მადლობა იმისათვის, რომ დაგვითმეთ დრო და გისურვებთ წარმატებას, როგორც თქვენ ასოციაციას, ასევე საქართველოს ასოციაციას. დიახ, ჩვენ ძალიან გსურს, რომ განვავითაროთ თანამშრომლობა. ლიკა, მადლობა შენ ეს საინტერესო ინფორმაციებისთვის, თუმცა ლიკას არ უშვებ სტუდიიდან, როგორც უკვე გითხარით. კიდევ ერთი საინტერესო სტუმრიანობა გველოდება წინ საქმიანი მაყურებლისათვის და მინდა კიდევ ერთი სიახლის შესახებ მოვუყვეთ ჩვენს ერთგულ მაყურებლებს და პარტნიორებს. კიდევ ერთი მიზეზი, რატომ უნდა დაელოდოთ ლიკა ქარდავას ყოველ ხუთშაბათს საქმიან ეთერში, ამას ლიკა თავად გვეტყვის და საინტერესო ინფორმაციებსაც გაგვიზიარებს. ანა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო სიახლის, ასე ვთქვათ, წარდგენისთვის. დღეიდან Property Georgia შემოგთავაზებთ საცხოვრებელი, კომერციული, საოფისე და სასტუმრო უძრავი ქონების ფასების მოკლე მიმოხილვას. დღეს გაგაცნობთ ახალი საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასებს უბნების მიხედვით. ვიდრე უშუალოდ სტატისტიკაზე გადავიდოდეთ, აღსანიშნავია, რომ 2019 წლის 1 იანვარს ამოქმედებული საბანკო რეგულაციების ეფექტი სრული დატვირთვით არასახულა სექტორზე, ეს კარგად ცნობილია ჩვენთვის, თუმცა საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალური მონაცემებით 2019 წლის იანვრის თვეში უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციათა რაოდენობა წინა წლის იმავე თვესთან შედარებით 29.8%-ით, ხოლო თებერვალში გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 19.9%-ით შემცირდა. ეროვნული ბანკის რეგულაცია, რომლის მიხედვითაც შემოსავლის დადასტურების გარეშე ბანკების სესხებს აღარ გასცემენ, უძრავი ქონების ბაზარს უკვე შეეხო, რადგანაც ფართების მნიშვნელოვანი ნაწილი საბანკო იპოთეკური სესხების გზით იყიდებოდა. აღსანიშნავია, რომ გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით მოთხოვნა მიწოდება უძრავი ქონების ბაზარზე სამწუხაროდ განახევრებულია. დედაქალაქის რაიონებს შორის უძრავი ქონების ბაზარზე კვლავაც ვაკე, საბურთალო და სამგორი დომინირებს. თუმცა აღსანიშნავია, რომ კაური კოეფიციენტის გაყიდვაზე დაწესებული შეზღუდვები სამშენებლო მოცულობების და მოთხოვნების გარეუბნებში გადანაცვლებას გამოიწვევს სავარაუდოდ და საბინაო ბაზრის დარეგულირების საშუალებას გააჩენს. ამას გარდა დეველოპერებს ჯანსაღ კონკურენტულ პირობებში ჩააყენებს. 2019 წლის მარტის მდგომარეობით ფასების კუთხით თბილისში უძრავი ქონების არჩევანის დიაპაზონი საკმაოდ ფართოა. 1 კვადრატულ მეტრზე ფასები 1250 ლარიდან 7000 ლარამდე მერყეობს, ხოლო მინიმალური გასაყიდი ფასი უბნების მიხედვით, როგორც ნაწილდება, ახლა ჩვენ ეკრანზე ვხედავთ, ჩვენ 1 კვადრატულზე ცალკეული კომპანიების შემოთავაზებებიდან მინიმალური ფასები ამოვარჩიეთ, მაგალითად ვაკეში ყველაზე მინიმალური ღირებულებიდან ყველაზე დაბალი ფასი კომპანია ბინადარს აქვს, ხოლო მაქსიმალური მინიმალური ფასი კი აქსის თაუერში 7072 ლარი ფიქსირდება. ამავე გრაფიკაზე ვხედავთ, როგორია ფასები კრწანისში. ამ რაიონში ყველაზე მაღალი ფასი მინიმალურ ფასებს შორის კრწანისი რეზიდენს აქვს შეთავაზებული და ყველაზე ნაკლები კომპანია მონოლითს. საშუალო ფასი კი 1 კვადრატულ მეტრზე 3226 ლარია. და შეეხება საბურთალოს. ამ რაიონიდან სულ 7 სამშენებლო კომპანიის ფასი შევარჩიეთ, აქედან გრაფიკულად მინიმალური ღირებულების შეთავაზებებს ვხედავთ, რომელთა შორისაც ყველაზე დაბალი ფასი SEO Developments აქვს. ლიკა, დარწმუნებული რომ საინტერესო სტატისტიკა იქნება ერთთვიანი შუალედით იმავე მონაცემების განახლებას, როცა ვნახავთ. Property Georgia-ს ანალიზი ყოველთვის საინტერესო არის და რა თქმა უნდა პროფესიონალურიც. ძვირი და იაფი უბნები როგორ შეგვიძლია გამოვყოთ? ანა, რაც შეეხება ძვირ და იაფ უბნებს, ვაკე და მთაწმინდა კვლავ რჩება დედაქალაქის ყველაზე ძვირ რაიონებად. საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის ფასი ყველაზე დაბალია დიდ დიღომში და გლდანში. საერთო სურათის შესაქმნელად აქვე წარმოგიდგენ დეველოპერული კომპანიების მიერ გამოცხადებული მინიმალური ფასების ჩამონათვალს პროექტების, უბნების და ჩაბარების კონდიციების მიხედვით. აღსანიშნავია, რომ ერთიანი გადახდისას ჩვენი მოკვლევით უმეტეს შემთხვევაში კომპანიები ამ ეტაპზე მყიდველებს თავაზობენ 5-დან 15%-მდე ფასდაკლებას. 11 დეველოპერული კომპანიის ფასები თქვენ ეკრანზე შეგიძლიათ დაინახოთ და აქვე გეტყვით, რომ უფრო დეტალური ინფორმაციისთვის და ანალიზისთვის ამ მასალაზე წვდომის შესაძლებლობა BMG-სა და Property Georgia-ს მკითხველებს სულ რამდენიმე წუთში მიეცემათ. ჩვენ კი ყოველკვირეულად რამდენიმე საინტერესო მიმართულებით მუდმივად მოგაწვდით განახლებულ მონაცემებს და ანალიტიკას საქმიანი დილის ეთერში.
დარწმუნებული ვარ, რომ ამ ანალიტიკას მკითხველი, მაყურებელი და რა თქმა უნდა, მსმენელი არ მოაკლდება. მადლობა ლიკა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ეს ინფორმაცია დროთა განმავლობაში, როცა ერთმანეთთან შედარების შესაძლებლობას მოგცემს, ძალიან ბევრ საინტერესო სურათს გვაჩვენებს, არაერთი მიმართულებით და რა თქმა უნდა, პროფესორ ჯორჯიაჯის ანალიტიკის კვალიფიცირებასთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტი სანდოობის გაზრდის შესაძლებლობას მოგცემს და ჩვენი მაყურებელიც იქნება დარწმუნებული, რომ მას იქნება ყოველთვის პულსახელი რა ხდება დეველოპერულ სექტორში. ლიკას კიდევ ერთხელ ვეუბნები, რომ არ მშვიდობებით, იმიტომ რომ კიდევ ერთი სტუმარი ყავს საქმიანი დილის სტუდიაში 300 პენსლა რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რეკლამის შემდეგ კვლავ ლიკა ქარდავასთან ერთად და ძალიან საინტერესო ამბებით დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ემოციებით დატვირთულებით. ჩვენთან ერთად კი კანიდან დაბრუნებული დუქს დეველოპმენტის მარკეტინგის მენეჯერი ვანცაფაჩურია, რომელიც სოფლიოში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და მოწინავე ყოველწლიური გამოფენის დეტალებს საქმიან მაყურებელს გაუზიარებს. ვანცა მოგესალმები, ლიკა გითხრობთ. ანა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან ისეთი სასიხარულო და ემოციური საუბარი ქონდა გვანცასთან. გვანცა პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ კანიდან, მიპიმიდან გვესტუმრა ექსკლუზივით. დუქს დეველოპმენტი 2019 წელს წარდგენილი იყო მიპიმზე, ყველაზე გლობალურ, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების გამოფენაზე, სადაც მსოფლიოს გავლენიანი უძრავი ქონების ინვესტორები იყრიან თავს 26,000-მდე დელეგატი იყო წელს წარმოდგენილი. თუ არ ვცდები, გვანცა თუ ვცდები შემისწორეთ. არა, გეთანხმებით, ნამდვილად. გვანცა ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ, თან დახუნძული მოხვედი ინფორმაციით, ემოციებით, გაგვიზიარე, მოგვიყევი მიპიმის ამბები. გამარჯობათ, მოგესალმებით. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ჩემი ემოციები, ჩვენი კომპანიის თითოეულ წარმოადგენელს ვინც იქ იყო, ემოციები არის უზომოდ ისეთი პოზიტიური. მართლა არ ველოდებოდით, რომ ამხელა გამოხმაურება მოყვებოდა ჩვენს პროექტს, იმიტომ რომ რაღაც პატარა სტანდარტული სტენდით ვიყავით წარდგენილი ისეთ გამოფენაზე, როგორზეც მსოფლიოს წამყვანი კომპანიები, ქვეყნები ჩადიან, ქალაქების სტენდებია წარმოდგენილი, სტამბული, ლონდონი, მოსკოვებში შევხედე, დუბაის აქვს მთელი ერთი სართული აღებული, აი ხედავთ კადრებში ეს იახტები რაც არის, იახტებზეც კი არის სხვადასხვა კომპანიების
სტენდები და თვითონ იახტებზე ხდება მოლაპარაკებების წარმართვა. ეს ხდება 4 დღის განმავლობაში. ნახეთ ცოტა ხნის წინ, ხო, წითელი ხალიჩა რასაკვირველია კანის ეს სიმბოლო დადგალქებს, ხდები რომ მთელ სივრცეებში არის წითელი ხალიჩა მოფენილი, არის 100-მდე და უფრო მეტი სხვადასხვა ტიპის კონფერენცია, შეხვედრა, ვორქშოპები. პან გი მუნმა გახსნა event თვითონ დაწყებს საწყის ივენთი. ბოლოს ხდება დაჯილდოების ცერემონია, სადაც არის 11 განსხვავებული კატეგორია წარმოდგენილი და ამ თითოეულ კატეგორიაში სპეციალურად შერჩეული ჟიური გამოავლენს საუკეთესო პროექტებს და ეს არის მართლა პროექტების მასშტაბებს რო ვუყურებდი და ჩვენს page-ზე იყო ლაივები, შეგიძლიათ ნახოთ მაინც Facebook გვერდზე თუ დაგაინტერესებთ. სულ მუდმივ რეჟიმში ვაჩვენებდით, ვაშუქებდით ვცდილობდით რომ რაღაც პატარა წვლილი შეგვეტანა და აღმოჩნდა ისე რომ ჩვენი სტენდი იყო ეს hospitality department-ის და mixed use residences აი ამ ზონის შორის იყო წარმოდგენილი ჩვენი landmark ბაკურიანის პროექტი და ხანცა მინდა რომ შეგეკითხოთ როგორც შევიტყვეთ ანუ ფრანგული ედიტორიალის ერთ-ერთი წამყვანი ედიტორიალის ასე ვთქვათ მთავარ ყურადღების ცენტრში მოყევით თქვენ როგორც ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გიჟური პროექტი მოდის პირდაპირ ვთქვათ ხო ყველაზე გიჟური პროექტი ხუთ ესეთ პროექტ შორის რომლებიც საკმაოდ მასშტაბურები არიან და სადაც ნახეთ ხო ჩინეთის რაღაც საოცარი პარკი ჩინეთში რომელიც კეთდება თქვათ ფრანგული ერთ-ერთი პროექტი იყო წარმოდგენილი და ეს პირველ დღეს არც ვიცოდ მართლა არ ვიცოდი მეორე დღეს დაიწყო ძალიან ინტენსიურად ხალხის ნაკადმა გამოჩენა და ერთ-ერთმა ბიჭმა ანუ პირველი რეაქცია ეს ის არის ყველაფერი ეს ის არის და ნუ ვიყიდე ეს რა არის თქვენ არ იცით და მეთქი არა და დაიწყო ტელეფონში სტატიის მოძრაობა ეს გუშინ იყო რაღაც წავიკითხეთ და არ დავუჯერეთ მომდა რაღაც სტატია იყო სანამ თვითონ არ არ ნამდვილად და გვაჩვენა სტატია რომელიც ანუ ბოლოს გაოგნებულებით დავრჩით რაღაც მომენტში ვიფიქრეთ რომ რაიმე ჯილდოც ხوار შეიძლება გადმოგცენ ჩვენ აქტიური ჯილდოა ასეთ უცბად შემთხვევით და საინტერესო ხუთ პროექტ შორის როდესაც მოხდები ანუ რეალურად ლენდმარკ ბაკურიანით წარსდექით თქვენ და გააცანით ინვესტორებს თქვენცა ინვესტორების მხრიდან როგორი გამოხმაურება ინტერესია და თუ შედგა რაიმე მოლაპარაკება, ანუ მონაგარით ჩამოხვედით ეს საქართველოს. პირველ რიგში ინვესტორების მხრიდან არის დიდი დაინტერესება თვითონ საქართველოს კუთხით და ჩვენი პროექტმა გამოიწვია ინტერესი, რადგანაც ვთავაზობთ დიდ სარგებელს ევროპის ქვეყნებთან შედარებით, სადაც არის 2.2% ჩვენ ავდივართ დაახლოებით 10%-ამდე ქონდა შეთავაზება 10%-ამდე ანუ რისი შეთავაზება ინვესტიციებიდან ამონაგების გასაგებია ეგრეთ წოდებული და ამან გამოიწვია მათში რა თქმა უნდა დიდი ინტერესი პლუს ეს 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატი რომელიც სტარდება ბაკურიანში ამანაც რასაკვირველია დიდი დაინტერესება გამოიწვია და თვითონ კონცეფტი რომელსაც ჩვენ თავაზობთ არა მარტო მომხმარებელს რასაკვირველია ინვესტორსაც რაც შემიძლია ვთქვა რომ საქართველოსთვის უნიკალურია ამიერკავკასიისთვისაც უნიკალურია და არის ერთადერთი პროექტი განხორციელებული რომელიც არის კოპენჰაგენში რაზეც კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას იგივე პროდუქტებით არის შესრულებული ჰუკი და ნევოპლასტი ამ ორი ტექნოლოგია რა ტექნოლოგიითაც ხდება ამ ტრასების კეთება იმიტომ რომ თავიდან ყოველთვის იყო და ეს ხელოვნური თოვლი არ ანუ ხელოვნური თოვლი არ არის ამის ახსნა გვიწევდა რომ რა არის რა ტიპის საფარია და კონცა ეს თან გაქვთ ანუ ეს მასალა რომელიც ასე გამოიყურება პატარა ნაკუწია რეალურად მთელი ტრასა შედგება აი ამ მასალისგან რომელიც არის სპეციალურად სხვადასხვა ფერებშია ვიდეოშიც ვნახავთ რომ ჩვენ იქნება მწვანე საფარი მუქი და ღია ფერის მწვანე და არის საკმაოდ
გამძლე. ჩვენ ვიყავით ვესტუმრეთ ამის წარმოებელ ქარხანას იტალიაში. ვნახეთ როგორ სრიალებენ სკოლის მოსწავლეები და სპეციალურად ჩასმული აქვთ ფიზკულტურა რო გქონდა ჩვენ გაკვეთილი, მაგრამ სრიალის გაკვეთილი. კი, აი ხედავთ როგორც სწავლობენ, მე პირადად დავდექი და ვისრიალე და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე, როცა ზაფხულში ეს თამინჩი შეგიძლია მართლა იდენტური ვერ ვიტყვი რომ დაცემა იდენტურია. რადგან არ არის ეს სიფაფუკე, მაგრამ ზუსტად იგივე შეგრძნება. ფაქტობრივად მოდელირებული სასრიალო დრასა. ეს არის თან ძალიან ბევრ ადგილზე აქვთ უკვე გაკეთებული, დამონტაჟებული და ეს know-how დაპატენტებულია და ეკუთვნის ნევოპლას და იტალიურ კომპანიას და თვითონ ეს დიდი ტრასა, აი ზუსტად ეს ტრასა არის იგივე სიგანის, რაც არის ჩვენი სახურავი ლენდმარკ ბაკურიანის სახურავი, უბრალოდ ეს არის უფრო მოკლე. ჩვენს ტრასას კიდევ აქვს დამატებითი სიგრძე, რასაც აქ ვერ ვხედავთ და ზუსტად ეს ბელთი, როგორც აქ ხდება ამ ვიდეოზე, გვერდით მხარეს ვხედავთ, არის ასასვლელი ბელთი, რაღაც მომენტში ჩანს კიდე ეს კადრები, როგორ ავდივართ, არის ზუსტად იგივე სანქიციის ბელთი, რომელიც იქნება ჩვენს სახურავზე გაკეთებული და ხო ეს. ანუ თქვენ თავზე გამოსცადეთ ეს ტექნოლოგია და თქვენ ზუსტად იცით რა შეესთავაზებთ მომხმარებელს. ეს მაინც ვნახეთ, რომ რამდენად მხაჭმის თუ არ ხაჭმის, ანუ ხელითაც რომ ვიხებით, საკმაოდ რბილია და არ აქვს ის მომენტი, რომ თხილამურები გავაფუჭო. არა, გამორიცხულია. და არ ვიცი, იდეალურია 4 სეზონის სრიალისთვის და დიდი იმედი მაქვს. რა ეტაპზეა გვაცა მშენებლობა, თქვათ ინტერესი როგორია მყიდველების მხრიდან, პატარა მიმოხილვა საინტერესო იქნებოდა ამ მიწიდან მეორე სართულზე უკვე მიწის ქვეშ როგორც გითხარით განსთავსება -2 სართულია, სადაც ეს შიდა სასრიალო კიდე მეორე ტიპის გასართობი სივრცე კეთდება. მომხმარებლებისგან არის დაინტერესება, რა თქმა უნდა. ჯერ მაინც კიდე ცოტა ესეთი ინტერესით დაიჭრით თუ ყურებენ, აი როგორ ძირითადად არ გადმოვარდეთ, როგორ ვისრიალებთ. მე ვფიქრობ, რომ მიპიმიდან ძალიან ბევრი უცხოელ, ასე ვთქვათ, დაინტერესებულ მხარეს მოიზიდავდით. ჩვენი პოზიცია, რომ სანამ ბინების რემონტი დაიწყება და სანამ მომხმარებელი უშუალოდ დაიწყებს ცხოვრებას და ნახავს საბოლოო სახეს, ჩვენ მანამდე დავასრულებთ სათხილამურო ტრასას. რომ მომხმარებელს მივიცემთ საშუალებას ჯერ ისრიალონ და ნახონ მაინც, ანუ რასაც ვიღებთ ჩვენს თავზე აუცილებლად ვაკეთებთ. და არ ვიცი, ყველას ვურჩევ ნახოს ჩვენი პეიჯი და თუ დაინტერესებთ და დავათვალიერებთ დეტალურად ლაივებსაც ჩავჯდებით. დიდი მადლობა გვანცა რომ იყავით ჩვენთან ერთად, გაგვიზიარა ესეთი საინტერესო ქვეყნისთვის საინტერესო ამბები. იმედი მაქვს რომ ძალიან წარმატებული იქნება ეს პროექტი, დარწმუნებული ვარ უფრო სწორად და ქვეყნისთვის საამაყო ესეთი, ასე ვთქვათ, პრეცედენტი შეიქმნება თქვენი პროექტის სახით ლენდმარკ ბაკურიანის. და დარწმუნებული ვარ თუ კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო შემოთავაზება იქნება, რომელიც ვინცის იქეთ სახოწერი გქონდეს საქართველოსთვის განსახორცებად. ყოველ შემთხვევაში იმ შთაბეჭდილებით, რაც კანში გამართული ამარჩეულებრივი გამოფენის შემდეგ შეგვიძლია რომ გაუზიაროთ მაყურებელს. ლიკა ქარტავა, Property Georgia's დამფუძნებელი და მმართველი, დღეს გვანცა ფანჩულიძეს, Dux Development-ის მარკეტინგის მენეჯერს მასპინძლობდა ამ ძალიან საინტერესო გეგმებზე და მომავალზე ჩვენ კიდევ ერთხელ და არაერთხელ პრინციპში მოგიყვებით და მივოდენებ თვალს, როგორ დაიწყება და როგორ დასრულდება მშენებლობა ისე რომ სახურავზე სრიალით შევძლოთ თანაც 4-ვე სეზონზე. მოგეთ ბევრი სიახლეები გველოდება წინ, დღევანდელ საქმიან დილას კი სწორედ ამ ამბებით ვასრულებთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს.